მოგესალმებით, მეორე არხის ეთერშია არგუმენტების დროს ზვია დავალიანთან ერთად ჩვენ საუბრობთ კვირის ყველაზე აქტუალური საზოგადოებრივ პოლიტიკური საკითხების შესახებ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ბოლო შეხვედრიდან დღემდე საქართველოში განსაკუთრებით აქტიურ ფაზაში შევიდა წინასაარჩევნო კამპანია, გუშინ შედგა პრემიერ ღარიბაშვილის ოფიციალური ვიზიტი გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში, ხოლო დღეს საქართველოში ოფიციალური შეხვედრები შვეიცარიის კონფედერაციის პრეზიდენტმა დიდიე ბურკჰალტერმა გამართა, საქართველოსთვის ამ დღეების ყველაზე მნიშვნელოვან პოლიტიკურ მოვლენად ალბათ ისევ აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში განვითარებული მკვეთრი პროცესები და სოხუმსა და ცხინვალში გაკეთებული მკვეთრი განცხადებები უნდა მივიჩნიოთ. შეგახსენებთ, რომ კვირას 1 ივნის ოპოზიციასთან ერთკვირიანი დაპირისპირების შემდეგ აფხაზეთის დე-ფაქტო პრეზიდენტმა ალექსანდრ ანქვაბმა თანამდებობიდან წასვლის შესახებ ოფიციალურად განაცხადა. თუმცა მანამდე ჯერ კიდევ 31 მაისს აფხაზეთის დე-ფაქტო პარლამენტმა პრეზიდენტობის მოვალეობის შემსრულებლად პარლამენტის სპიკერი ვალერი ბგანბა გამოაცხადა და მომავალი საპრეზიდენტო არჩევნების თარიღით დანიშნა 24 აგვისტო. ამით ერთკვირიანი დაძაბულობა სოხუმში თითქოს დასრულდა, თუმცა რას შეიძლება ეს ცვლილება ნიშნავდეს საქართველოსთვის და განსაკუთრებით აფხაზეთში მცხოვრები ქართველებისთვის, ჯერჯერობით ნათელი არ არის. ქართველი ექსპერტების უმრავლესობა აცხადებს, რომ აფხაზეთში კიდევ უფრო ანტიქართული ძალები იმარჯვებენ და რომ მათი საბოლოო გამარჯვების შემთხვევაში სიტუაცია იმაზე უარესი იქნება, ვიდრე აქამდე იყო, თუმცა კონკრეტულად რას ნიშნავს ან რას შეიძლება ნიშნავდეს კიდევ უფრო უარესი, ალბათ საინტერესოა. პარალელურად გასული რამდენიმე დღის განმავლობაში გააქტიურდა ცხინვალიც. გუშინ სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლებამ გამოაქვეყნა ახალგორის მცხოვრები ეთნიკური ქართველების 250 კაციანი სია, რომლებსაც ახალგორში შესვლა აეკრძალა, თუმცა ადგილობრივების ინფორმაციით ეს სია შესაძლოა კიდევ გაიზარდოს. სხვათა შორის, სულ რაღაც 5 დღეში 8 ივნის სამხრეთ ოსეთში დე-ფაქტო პარლამენტის არჩევნები უნდა გაიმართოს. საქართველოსთვის განსაკუთრებით საინტერესო და საყურადღებო კი ამ პროცესში ალბათ ის არის, რომ არჩევნებში მონაწილე ყველა პოლიტიკური ძალა სამხრეთ ოსეთის რუსეთის ფედერაციასთან მიერთების ლოზუნგით გამოდის. რა ხდება სოხუმში და რა ხდება ცხინვალში? მართლაც მოსალოდნელია თუ არა ამ რეგიონებმა ყირიმის ბედი გაიზიარონ და რა შეუძლია ამ შემთხვევაში თბილისს? არის თუ არა კავშირი აფხაზეთში მიმდინარე მოვლენებსა და ასოცირების შეთანხმებას შორის, რომელსაც საქართველო სულ მალე მოაწერს ხელს და ბოლოს რისი იმედი უნდა ქონდეთ გალისა თუ ახალგორის მაცხოვრებლებს? სწორედ ამ და სხვა აქტუალურ პოლიტიკურ საკითხებზე ვისაუბრებთ დღეს. ჩვენ არგუმენტების დროში ჩვენი სტუმრები კი იქნებიან გადაცემის პირველ ბლოკში კინოდოკუმენტალისტი, რეჟისორი და საქართველოს ყოფილი სახელმწიფო მინისტრი კონფლიქტების მოგვარების საკითხებში ბატონი გიორგი ხაინდრავა, ხოლო მეორე ბლოკში ექსპერტი ალექსანდრე რუსეცკი, ჟურნალისტი თენგიზ პაჭკორია და კავკასიური სახლის გამგეობის წევრი გიორგი შაიშმელაშვილი. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. აღმშთობის. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მადლობა. ვიდრე საუბარს დაიწყებდეთ, მინდა ტრადიციულად მაყურებელს მოუწოდო აქტიურობისკენ Facebook-ში, აქტიურად მოგწერათ თქვენი კითხვები და ჩვენ მათ აუცილებლად დაუსვამთ თქვენთვის სასურველ სტუმარს. რამდენიმე კითხვა ჩვენ უკვე გვაქვს Facebook-ში, რომელსაც აუცილებლად დაგისვამთ. ბატონო გიორგი, უპირველეს ყოვლისა, ზოგადი შეფასება საინტერესოა. ქართველი ექსპერტების უმრავლესობა, როგორც უკვე აღნიშნე, აცხადებს, რომ აფხაზეთში გამოიმარჯვა უფრო ანტიქართულმა ძალამ, თუ შეიძლება ასე ითქვას, ანუ ან პირიქით თუ შეიძლება ასე ითქვას, უფრო პრორუსულმა, მკვეთრად პრორუსულმა. თქვენ როგორ შეაფასებთ ანქვაბის მიერ? ნუ დავიწყოთ იმით, რომ აღიარებას ასე ვთქვა ძალაუფლების დაკარგვის და უფრო ანტიქართული ძალა, რომელიც აქამდე არსებობდა აფხაზეთში, შეუძლებელია რომ არსებობდეს, აბსოლუტურად ტერმინია, რომელიც აბსოლუტურად არ მიესადეგება იმ ვითარებას, რომელიც იქ არის. იქ პროკართული ძალები არ არსებობენ, ამიტომ ეხლა პრო დასაკვირველია, თუმცა ექსპერტები საუბრობენ, რომ აი ანტიქართული ძალებს შორის არსებობენ განსაკუთრებით და მკვეთრად ანტიქართულები. მკვეთრად ყველანი ერთნაირები არიან. რაც შეეხება ხაჯიმბას, რომელმაც რეალურად შიდა გადატრიალება მოაწყო და პრაქტიკულად იმ მითს, რომ შესაძლებელი აფხაზეთში დამოუკიდებელი სახელმწიფო შეიქმნას, თავის ხელით დაუსვა წერტილი, ეს არანაირი ანტიქართული გადატრიალება არ არის, ეს არის შიდა გადატრიალება, ეს არის ჩემის აზრით საფუძვლად ამას რევანში ედო. მე არ მგონია, რომ მაინც და მაინც სასურველი პროცესები განვითარდა, რუსეთისთვის სასურველი პროცესები განვითარდა უკანასკნელი კვირის განმავლობაში. აფხაზეთი რუსეთის მხრიდან არასოდეს არ განიხილებოდა რაიმე ტიპის დამოუკიდებელ სუვერენულ ან რაღაც, ამიტომ ეს ყოველთვის ასე ვთქვა დაპყრობილი ტერიტორია იყო.
ყირიმის სცენარი იქ განხორციელდა ჯერ 92 წელში და მერე სააკაშვილის მხარდაჭერით 2008 წელში და წერტილი დაესვა ამ სცენარს, რომელიც რუსეთში ჩნდება. თუმცა ყირიმის სცენარში როგორ წესი გულისხმობთ უშუალო მიერთებას ტერიტორიის. Ну, უშუალოდაც მიერთებულია და ყველანაირად მიერთებულია, ხა რას ლაპარაკობენ ისინი და მთელი მსოფლიოსთვის ეს არის ოკუპირებული ტერიტორია, მიერთებული რუსეთს, ფული რუსულია, კანონმდებლობა რუსულია, ჯარი რუსულია, ადმინისტრაცია რუსულია და სხვა რა არის მიერთება თუ არა ეს ახლა იმის შესახებ თუ ჟერინოვსკის არა აქვს ჯერ ეს მომაღლა განცხადებული რომ ის რუსეთის ნაწილია, ეს იმას არ ნიშნავს რომ ეს რუსეთის ნაწილი არ არის. რეალურად რუსეთის ნაწილია და ამ მოვლენებმა უკანასკნელი კვირის კიდე ერთხელ დაადასტურეს სურკოვის ჩასვლა, ასე ვთქვა და იქ მის მიერ პრაქტიკულად დალაგება ვითარების, რომელიც არისო ინსპირირებული რუსეთიდან, რუსეთს ამ ეტაპზე ეს არანაირად არ ჭირდებოდა. ყველაფერი რაც მოსაგვარებელი ქონდა აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში მოაგვარა და ეხლა იქ ეს იურიდიული ილუზია, რომელიც შეიძლება წარმოქმნილიყო, თქვა ყირიმის გარშემო რა, რაც წარმოიქმნა, რა იქ ცოტა სხვა ამოცანები ქონდა რუსეთს აფხაზეთისგან და ცხინვალისგან განსხვავებით, ამიტომ ამის შედარება მე ყირიმი იმიტომ ვახსენე, რომ აი თქვა აი ეგრეთ წოდებული ექსპერტების მხრიდან არის ხშირად ეს შედა. იქ ყირიმში რაც მოხდა, იქ მოხდა 2008 წელს. ასე რომ იქ ახალი არაფერი, უბრალოდ შიდა გადატრიალება მოხდა, ძალიან ცუდი. პირველ რიგში აფხაზეთისთვის ძალიან ცუდი, აფხაზური იდეისთვის ძალიან ცუდი. ეს რამდენადაც ილუზორული არ უნდა ყოფილიყო ეს იდეა, ეს იდეა აფხაზეთში არსებობს. ამ იდეის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ისეთი ნათელი გამომხატველი იყო ანქვაბი, ეს აფხაზური დამოუკიდებლობის, აფხაზური სუვერენიტეტის დამოუკიდებელი აფხაზეთის სახელმწიფოს მითი ესეთი არსებობს. და ამ მითის წარმომადგენელი მკაფიო იყო ალექსანდრე ანქვაბი. ყველაზე ნათლად, ყველაზე ახლოს, ვთქვათ, იმ იდეასთან, ყველაზე მკვეთრად გამომხატველი ამ თავისუფალი აფხაზეთის გამომხატველი იყო ანქვაბი. ამხანაგი ხაჯიმბა, რომელიც ფსბ-ს პოლკოვნიკია და მთელი ცხოვრება რუსეთის სპეცსამსახურებს ემსახურებოდა, იყო აი ამ, ასე ვთქვათ, იმავე შეთანხმების, აი შეიძლება პარადოქსულად და გაეცინ გამეცინა კიდეც ვთქვათ ასოცირების შეკრულების რუსეთთან იმის, ასე ვთქვათ, და პრაქტიკულად რუსეთში გათქვეფის, ესე იგი, სიმბოლო ხაჯიმბა და მის გარშემო შეკრებილი ადამიანები. ამიტომ თუმცა კრახით დასრულდა პრაქტიკულად მცდელობა. აი თუ კიდევ უშუალოდ ხაჯიმბა და მის ირგვლივ გაერთიანებული ნაწილი საზოგადოების ასე მკვეთრად ასოცირდება რუსეთში მთლიანად გათქვეფასთან, მაშინ საიდან შეძლო, რატომ დაუჭირა ამ ადამიანს ამ ოპოზიციას მხარი იგივე 10000-მა ადამიანმა, რომელზე საუბრობენ და უშვეთ ახლა? არა, 10000 ადამიანს არ დაუ შეიძლება არ იყო 10000, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გარკვეულმა ნაწილმა, რომელიც სხვანაირად, სხვანაირად თავის მომავალს ვერ ხედავს და ერთადერთი მე ეს ცნობილი დოქტრინაა, რომელიც არაერთხელ მომისმენია და სხვა თვის სამბაზგანაც მომისმენია, რომ ჯობია ოკეანეში დაიხჭო, ვიდრე გუბეშიო რა. ხო, მაგნიტულიან რომ ოკეანეში დახჭობა ჯობია. აი ეს არის ის ნაწილი, რომელიც თulis რომ ოკეანეში დახჭობა ჯობია. არის ნაწილი, რომელიც საერთოდ არ ფიქრობს დახჭობას და იმედი აქვს რომ და ისე ვიძახი ეს, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული აი ანქვაბის ფთა, ეს აფხაზური წმინდა აფხაზური სული, აფხაზური იდეა, რომელიც რამდენადაც პარადოქსულად არ უნდა ჟღერდეს, ზუსტად ის ნავსაყუდელია, სადაც შეიძლება ქართული და აფხაზური ინტერესები ერთმანეთთან გადაიჯაჭვოს და საიდანაც შეიძლება დაიწყოს აღორძინება ჩვენი ურთიერთობების, თუმცა დღეს ამაზე ლაპარაკი არის ძალიან, ასე ვთქვათ, ზედაპირული, იმიტომ რომ არანაირი, ასე ვთქვათ, ამას რეალური საფუძველი არ გააჩნია ორი მიზეზის გამო. ერთი, რომ ომის მერე ძალიან ცოტა დრო გავიდა და მიუხედავად ისა, რომ აფხაზური საზოგადოების დიდ ნაწილს აბსოლუტურად გააზრებული აქვს, რომ საქართველოს გარეშე მათ მომავალი არ გააჩნიათ, ამის ხმამაღლა თქმა შეუძლებელია დღეს. და მეორე, ეს არის რუსულის გავლენა ტოტალური, ასე ვთქვათ, რომელიც ეხლა გაუტოლდა იმას, რაც ხდება ცხინვალში. აქამდე განსხვავება ცხინვალსა და სოხუმში არის ნამდვილად იყო იმ თვალსაზრისით. იგრძნობოდა კიდეც ყოველთვის. რა თქმა უნდა, იმ თვალსაზრისით, რომ თავისუფლების სული, რაღაცა საკუთარი პატივმოყვარეობა, სახელმწიფოებრივი, ვთქვათ, უცნება და ის დამოკიდებულებას აი ამ ტერიტორიაზე. მაშინ როდესაც ცხინვალში საერთოდ არ არსებობს, იმიტომ რომ ცხინვალი საერთოდ ეს არის, ძალიან პატარა პროვინციული ქალაქი და იმის იქით
არაფერი ასე ვთქვათ სხვა არ არის, სადაც პირდაპირ მარიონეტული რეჟიმის ეს პირდაპირ მიუხედავად იმისა, რომ ანკვაბი ნამდვილად იყო ძალიან დიდი გავლენის ქვეშ, რუსული გავლენის ქვეშ და ბაღაბში ძალიან დიდი გავლენის ქვეშ იყო რუსული გავლენის ქვეშ, ეს არ იყო მარიონეტული რეჟიმები და ეს აფხაზური საზოგადოების რაღაცა ღირსების და სიამაყის ასე ვთქვათ საგანიც კი იყო, იმიტომ რომ თავის დროზე სერგეი ბაღაბშმა მოუგო არჩევნები ხაჯიმბას, რომელიც პლაკატები პუტინთან ერთად მთელ აფხაზეთში და სოხუმში აი პირდაპირ ყველა ნაბიჯზე იყო, სადაც ისინი მეგობრულად იჯდნენ, მიუხედავად იმისა, რომ პუტინმა არჩევნების წინ გენერლი სამხრეები ჩამოაცვა მთელი აფხაზეთის. ხათაშორის ამაზე ერთ-ერთ წინა გადაცემაში საუბრობდით, რომ აი ეს ფაქტი, რომ ბაღაბშმა მოუგო ხაჯიმბას, გარკვეულწილად სწორედ დამადასტურებელია ის, რომ აფხაზური საზოგადოება არ იყო ისეთი შამბატში. მე ჩემი ღმართმენი ბაღაბში მოცილებულია საერთოდ, ეხა ბუნებრივია, ეხა ზოგი შეიძლება დამამრავლოს ამას ვთქვა იმის თეორიის, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, საღი სალამათი კაცი ჩავიდა მოსკოვში ჯამთელი და იქიდან აღარ დაბრუნდა რა. ბაღაბში არისო ასე ვთქვათ ისეთი, მე ვიცნობდი სერგოს კარგად, ბავშვობიდან ვიცნობდი, კალათბურთს თამაშობდით ერთად. ჩემზე 4 წლით უფროსი იყო თუ 3-ით, მაგრამ ნუ მაშინდელ უკვე რაღაც 18-19 წლის ასაკში ეხლა ამას ისეთი მნიშვნელობა აღარ ენიჭება და ნუ ურთიერთობა ქონდა. კარგად ვიცნობდი, ეგ იყო ძალიან საინტერესო კაცი საერთოდ. Ну, ეხლა აფხაზური იდეით, ასე ვთქვათ, სულისკვეთებით გაჟღენთილი თავიდან ბოლომდე, მიუხედავად იმისა, რომ მეუღლე ქართველი ყავდა და შვილები ნახევრად ქართველები და ამას არასოდეს თავის გულიდან არიღებდა, მაგრამ ის იყო აფხაზური, ასე ვთქვათ, იდეის მატარებელი, ისევე როგორც ანქვაბი. საპირისპირო მხარეს დგანან რუსული იდეის მატარებლები და მათი ასე ვქვა დაპირისპირება ორჯერ დამთავრდა კრახით. ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი შეურაცხყოფა იყო რუსული იმპერიისთვის, როდესაც ერთი პატარა კუნჭული კუთხე, რომელსაც ისინი საქართველოს არ აღიქვავენ დღელმე სახელმწიფო და დამოუკიდებელ ქვეყნად, წარმოიდგინე საქართველოს ნაწილზე როგორი დამოუკიდებელი და იქ როდესაც სილის გაწნა იყო ეგ პრინციპში აფხაზური საზოგადოების მხრიდან მათმათქეს არა. ჩვენ გვინდა აფხაზეთი და აი მიიღეს ის რაც მიიღეს. ამიტომ ეს უფრო ანტიქართული ჩემი საზრით, ეს ჩემი აზრი. არა იმდენად ანტიქართული გადატრიალება, ან ესე ვთქვა საქართველოს წინააღმდეგ მიმართული რამდენადაც ანტიაფხაზური და აფხაზეთის შიდა გადატრიალება, თუმცა გარკვეულწილად არ არის კარგი ტერმინი, მეც გეთახმებით ანტიქართული ამ შემთხვევაში ალბათ არ არის, თუმცა გარკვეულწილად ეს არის რეაქცია, ალბათ ამ ტერმინში უფრო იგულისხმება ის, რომ დამოკიდებულება იქ მცხოვრები ეთნიკური ქართველების მიმართ შესაძლოა აი ამ აზრს დებენ ის ექსპერტები, როცა საუბრობენ, რომ დავშვათ და იქ აპარტეიდია, იმაზე უარეს ძნელი, ხა თუ პირდაპირ კლას დაიწყებენ შეში მე არის საუბარი იმაზეც, რომ ოპოზიცია კი არა, უკვე ის ძალები, რომლებიც ხელისუფლებაში მოვიდნენ, ეთხოვენ ეთნიკური ქართველების გამოყრას და ასე. ხო, იმას არანაკლები გავლენა ჰქონდა და ხაჯიმბა იყო ვიცე-პრეზიდენტი და ხაჯიმბა იყო უშიშროების პრაქტიკულად მთელი ძალები, რაც იქ არსებობს, ნუ რა ძალები შეიძლება და ვისაც თოფი ხელში უჭირავს თავის დროზე ხაჯიმბას განკარგულება ეს ასრულებდნენ ბაგაბშის დროს, შეიძლება ალბათ გახსოვთ თქვენ ეს პერიოდი, ასე რომ მათი გავლენა ამ თვალსაზრისით არანაკლები იყო და ანტიქართული პროცესების განხორციელება აფხაზეთში რთული არასოდეს არ იყო, ამას გადატრიალება არ ჭირდებოდა, ისედაც შეეძლოთ ამის გაკეთება და ხა არავინ არ თქვას, რომ იქ ანქვაბი იდგა და ასე ვთქვათ მკერდა გაღელი ვიცავდა ქართულ ინტერესებს. ეგ ანუ ამ კუთხით თქვენ რამე სერიოზულ ზრებს არ ელოდეთ? Ну, როდესაც შიდაშილობა, მაშინ სტუმარი, ну, в любом случае, ისეთ ისეთ პირობებში მყოფი ადამიანები, ისინი სტუმრად ქართველებს იქ, როცა ჩვენ თვლით იქ ძალიან ბევრს სტუმრებად, მაგრამ რა თქმა უნდა, ეხლა სასიამოვნო არასოდეს არ არის სტაბილურობა, ყოველთვის უფრო მეტნაკლებად გარანტია არის სიმშვიდის, მაგრამ ეხლა რო გითხრათო, ეხლა იქ არიქა იქ ის დაიწყება რა. ამას მაგალითად ამას რუსეთი არ დაუშვებს. მამუკა არეშიძე ფიქრობს მაგალითად, რომ თუ სათავეში ხაჯიმბა მოვიდა, ეს პროგნოზი გაკეთებულია მანამდე. სათავეში ხაჯიმბა ვერ მოვა, ეს გამორიცხულია, ხაჯიმბა ვერ მოიგებს ვერანაირად არჩევნებს. გალის მოსახლეობას ძიმე დღეები დაუდგება. არა, ძიმე დღეები გალის მოსახლეობა დღესაც უდგას, აპარტეიდში ცხოვრობს გალის მოსახლეობა, ადამიანის სიცოცხლის ფასი იქ ფასსაც სიცოცხლის ფასი არა აქვს. ნებისმიერ დრო შეუძლია ნებისმიერი ადამიანი მოკლან. საერთოდ გალისმოში მაცხოვრებელ
ადამიანებს მე ფიქრობ თუ ჰიმნი უნდა დაუწეროთ ჩვენ ისევე როგორც ახალ გორში მაცხოვრებელ ქართველებს და დრომოვა და მე დარწმუნებული ვარ რომ ქართულ ეპოსშიც იქნება ეს აღწერილი რას თავისი ეთნიკური ერთგულების გამო რას იტანდნენ ის ადამიანები ამ პერიოდში და რას იტანენ დღემდე ამიტომ რაღაცა განსაკუთრებული რუსეთი არ დაუშვებს დღეს ეთნიკურ წმენდას აფხაზეთში არავითარ შემთხვევაში არ მიცემს უფლებას ამის განხორციელების. იმიტომ რომ რუსეთს არანაირი ინტერესები იმის რომ აფხაზური ეთნოსი იყოს ასე ვთქვათ იმ ტერიტორიაზე რაღაც პრივილეგებულ მდგომარეობაში თუ უმეტესობას წარმოადგენდეს თუ რაღაცები არა აქვს. იმას ჭირდება ეს ტერიტორია გამოიყენა ამისთვის აფხაზური სეპარატიზმის მშვენივრად და ამით თავისი ამოცანა დაასრულა. ამიტომ ეხლა რაღაცნაირად იმ ხარდაჭერა და მითუმეტეს ეხლა ბარბაროსული მოვლენები აფხაზეთის ტერიტორიაზე რუსეთს არ ჭირდება და ეხლა ხაჯიმბა და დანარჩენები იქ ჰაერის შესუნთქვას ვერ გაბედავენ რუსეთის გარეშე არათუ ვთქვათ ქართული მოსახლეობის იმას რა ქვია რაღაც აწიოკებას თუ ეს პირდაპირ ბრძანება არ იქნება რუსეთიდან და მე არ მესმის რატო გაცემს ესეთ ბრძანებას თუ იმის გამო რომ ვთქვათ ბერკეტები ასოცირებას რო საქართველოს მხელი არ მოაწეროს, ეხლა ნუ სხვა ბერკეტები აქვს ბევრად უფრო ძლიერი ვიდრე ეხლა აციოკება, რომელიც მთელ მსოფლიოში განგაშ გამოიწვევს. ეხლა დღეს მთელი მსოფლიო იქით იყურება. გალში რაღაცა ქართული მოსახლეობის წინააღმდეგ რეპრესიები ნიშნავს მთელი მსოფლიოს საყვირებას. ისე რუსეთს ეს არ ჭირდება. რუსეთმა ისეთ ამოცანას შეასრულა რომელიც ძნელი წარმოსადგენი იყო საერთოდ 22 საუკუნეში თუ იყო ასე ვთქვათ შესრულებად. ეს არის ყირიმი. ყირიმი მისთვის სტრატეგიული მნიშვნელობის დანიშნულების, არა მარტო მისთვის, არამედ ევროპის ნაწილისთვის, აზიის ნაწილისთვის, თურქეთ. ყირიმი ჩაიგდო ხელში მიერთა ყირიმი თქვენ გესმით რა მოხდა. ეხლა რუსეთს ყველაზე მეტად ჭირდება, იმიტომ არის ესეთი გამწვავებული ვითარება. უკრაინის ნაწილში რუ ყირიმი მიავიწყოს უყველას. იქ ომი მიდის ფაქტიურად. მე არა მგონია რომ იქ რაღაცნაირად შესაძლებელი იყოს დონეცკის რესპუბლიკის ან კიდევ სლავიანსკის რაღაცა ოლ რესპუბლიკის დამკვიდრება და ეგ რუსეთსაც ძალიან კარგად ესმის. მაგრამ ეს ყველაფერი იმისთვის, რა თქმა უნდა, ეხლა უცებ აქ ატეხვა რაღაცა ხმაურის და განგაშის მსოფლიოს მხრიდან რომ აი ქართველებს ეთნიკურ ქართველებს და ასე შემდეგ არაფერში არ ჭირდება. ამიტომ მე არა მგონია რომ რაღაცა განსაკუთრებული ისევ გეუბნებით აპარტეიდის პირობებში ეხლა აპარტეიდის კიდევ უფრო დამძიმებას არ აღუდგენთ გასაგებია მეტი დამძიმება შეუძლებელია არა იყო ასეთი ვარაუდი ყოველ შემთხვევაში გამოითქვა ასეთი ვარაუდი ამ ის ვარაუდი უფრო იმიტომ გამოითქვა რომ საკუთარი მნიშვნელობა წარმოადგინონ თავისი შესაძლოა არ ვიცი და არა რეალობა რა შესაძლოა არ ვიცი მოდი პოლიტიკურ საკითხებზე ვისაუბროთ გასაგებია მოსახლეობა ცხოვრობს ძალიან ძიმე მდგომარეობაში. Ну აპარტეიდში ცხოვრობს პირდაპირ აპარტეიდია. პოლიტიკურ მომენტს რაც შეეხება. თქვენ თავად ბრძანეთ რომ ეს არის პრორუსული იდეის განხორციელება, ასე ვთქვათ, ან ხო, შიდა გადატრიალება. ხო, რუსული რევანში რა. რუსული რევანში. როგორც პრორუსული ძალების რევანში, ანუ აფხაზურ საზოგადოებაში არსებული პრორუსული ძალების რევანში. რაში შეიძლება ეს გამოიხატოს პოლიტიკურად? ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ეს ძალები საბოლოოდ მიაღწევენ იმას რომ აფხაზეთი გახდება რუსეთის ფედერაციის ნაწილი, ჩატარდება იქ რაღაც რეფერენდუმი როგორც თუნდაც. ეს ძალები ვერასოდეს ვერაფერს მიაღწევენ თუ ამას რუსეთი არ მოინდომებს. აი ამ ხრივ ამას რუსეთი მოინდომებს. თქვენ როგორ ხედავთ საითი მიდის პროცესები? თუ ეს ყველაფერი რუსეთის დირიჟორობით ხდება, არ ჭირდება რუსეთს ეს მიერთება აფხაზეთის, იმიტომ რომ იმაზე მეც რაც მიიღო და რაცაც იქ რასაც იქ აკეთებს, იმაზე მეც ვერ გააკეთებს. მიერთებული აქვს აფხაზეთი, უბრალოდ მიერთებული აქვს და ყირიმისგან განსხვავებით ის აბრა აქვს აკრული, რა ეს არის დამოუკიდებელი ქვეყანა და იქ რაღაცა ნუ მითი იმის გარშემო და საერთაშორისო ასპარეზზე მუშაობს. რა შეეხება ჯუჯა სახელმწიფოებს რაღაცა საბაჟო კავშირს, იგივე ევრაზიულ ეკონომიკურ სივრცეს, არის საუბარი რომ აი ამ კავშირში ესეც არასერიოზული საუბარია, იმიტომ რომ ძალიან უხერხულ მდგომარეობას ჩააყენებს თავის პარტნიორებს, იგივე ყაზახეთს. ყაზახეთმა რა უნდა ქნას? როგორ უნდა ცნოს ყაზახეთმა საბაჟო კავშირის წევრად აფხაზეთი? მითხარი ხა, მაშინ მთელი არაღიარების დავშოთ. არა, მთელი საერთაშორისო იმიჯი დაინგრევს აფხაზეთი არის, ყაზახეთი არის დიდი პოტენციის სახელმწიფო. სახელმწიფო, რომელსაც ისტორიულად სახელმწიფო არასოდეს არ ქონია. მე-20 საუკუნეში შანსი გაუჩნდა. აღმოჩნდა ისეთი ადამიანები, ეხლა სხვა საქმეა დემოკრატიასთან მიმართებაში როგორი არიან, ვინც ასე ვთქვათ, გაიაზრეს ეს პოლიტიკა და დღეს ყაზახეთი დამოუკიდებელ განვითარებად
დიდი პერსპექტივის მქონე ქვეყანად აქციეს. ეხლა აფხაზ რუსული ინტერესის გამო და მით უმეტეს აფხაზეთის გამო ნაზარბაევი და ყაზახეთი მთელ მსოფლიოში არ ჩაიყენებს თავს უხერხულ მდგომარეობაში. ჩაიყენებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემა გაუჩნდება. იაპონიასთან გაუჩნდება პრობლემები, ჩინეთთან მეტნაკლებ მაინც გაუჩნდება. თავის უახლოეს პარტნიორებთან, სამეზობლოსთან, რომელიც მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ის მარაგები, რომელიც ყაზახეთის მიწაში არსებობს, ძირითადად კორეისკენ, იაპონიისკენ და ჩინეთისკენ, ასე ვთქვათ, მიედინება. გარკვეულწილად ევროპისკენ. ევროპასთან ხო პირდაპირ გაიფუჭებს ურთიერთობებს, ამერიკის შეერთებულ შტატებთან გაიწევს. სხვა ძალიან ბევრ ქვეყანასთან, რომელსაც ახლა არ ჩამოვთვლი, მაგრამ რომელსაც მსგავსი პრობლემები გააჩნია, აი აფხაზეთის ამნაირად აღიარებით, და რატო გააკეთებს ამას? ან ბელორუსი რატო გააკეთებს ამას? ან თქვათ სასომხეთი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ რამოდენიმე ხანში აღმოჩნდება, ძალიან სწრაფად გახდება ახლა იმ კავშირის წევრი. სომხეთის შემთხვევაში აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ალბათ სომხეთი. მით უმეტეს ახლა ამას უნდა მოყვეს ცხინვალი. ცხინვალი სასაცილოა, საერთოდ 12000 კაცი ცხოვრობს ახლა. რაზე მელაპარაკებით, რომელ დამოუკიდებლობაზე? ცხინვალის შემთხვევაში საუბარია გამო არ გამოვა მაგათი გამო შეერთებაზე რუსეთის ფედერაციასთან. ხო, ეგეც გაკეთებულია, უკვე შეერთებულია რუსეთის ფედერაცია. არა, ამ შემთხვევაში ფორმალურ ხარეზე ვსაუბრობ. იქ შესაერთებელი არაფერი არ იყო და რაც იყო ის მიერთეს უკვე. ამ შემთხვევაში ჩვენ ხო ვსაუბრობ ფორმალურ ხარეზე, გასაგებია რეალურად ფორმალურადაც არ წავა, იმიტომ რომ რუსეთს უფრო აწყობს დამოუკიდებელი ცხინვალი და დამოუკიდო, ეხლა ეს თავის მიერ აღიარებული. რა თქმა უნდა, ვიდრე მიერთებ, რა მიერთებულია, მაგრამ აქ ემაინც არგუმენტი აქვს, სადაც საერთაშორისო მე ხო მომისმენია ამ მოლაპარაკებებში მონაწილეობა მიმიღია ჟენევაში, ნიუ-იორკში, სტრასბურგში თუ სხვაგან, სადაც პირდაპირ ლაპარაკობენ, რომ კაცო ეს ამ ხალხის ნება, ამ ხალხის და ნუ ეხა ამაზე ვერაფერს ვერ ეტყვი, ნუ შეიძლება გაგეღიმოს. არა, შეიძლება ხალხის ნება იყოს რუსეთში შეერთებაც. მაგალითად, იგივე ხალხის ნება იქნა გამოყენებული ყირიმში, როცა ჩატარდა რეფერენდუმი. კი, მაგრამ უკრაინელების ნება არ გამოიკითხა არავინ იქა. ჯერ ეს ერთი, ისევე როგორც ამას ვამბობ ზუსტად, შეიძლება სამხრეთ ოსეთის ხალხის ნებად გამოცხადდეს. სამხრეთ ოსეთის ხალხის ნებად გამოცხადდეს არა დამოუკიდებლობა, არამედ შეერთება. კი, თუ იმას რა ქვია, ეთნიკურ წმენდას აღიარებენ, კი ბატონო, სხვა შემთხვევაში ნებისმიერი ადამიანი, ვინც ცხოვრობდა იმ ტერიტორიაზე, მისი აზრის გათვალისწინების გარეშე ეს ნება არ წარმოადგენს. სხვა შემთხვევაში ეს არის აპარტეიდის და ეთნიკური წმენდის თვითონ აღიარება, თორემ რეალურად ცხინვალ აფხაზეთში და იმაში ცხინვალის რეგიონში ეთნიკური წმენდა მოხდა, აბა რა მოხდა. მაგას რა თქმა უნდა, ძალით გამოყარეს იქიდან. სხვა საქმეა, რომ ქართულმა ხელისუფლებამ მაშინდელმა და დროინდელმა ამას ხელი შეუწყო და ყველანაირად ყველა პირობა შექმნა ამისი სააკაშვილის უგუნურებამ, რომ ეს ეთნიკური წმენდა განხორციელებულიყო და მეცაც გეტყვით, ლომაია ერთ-ერთი ასე ვთქვათ მებაერაღდე იყო ამ და ბოკერი ამ ეთნიკური წმენდის, იმიტომ რომ თვლიდნენ, რომ ეს მერე მაგარ არგუმენტად ექნებათ, რომ მერე იქ იტყვიან, აი გვამები არ გაქონდათ ქუჩიდან, რომ სოფლიესთვის დაენახებინოთ, რომ რუსები როგორი ბარბაროსები არიან და ეს ჩეჩნები და კაზაკები, რომელიც იქ ასე ვთქვა დაკირავებული მეომრები იყვნენ. ბუნებრივია, მე პატრიოტ ჩეჩნებს არ გულისხმობ, რომელსაც დიდ პატივს ვცემ. მაგრამ ეს კანიბალიზმის დონის პოლიტიკა, რომ აი მოდი მე ჩემ ბიძაშვილს შევაჭმეინებ კანიბალს და მე მთელ მსოფლიოს ვეტყვი, რომ აი მეზობელი კანიბალი მყავს, რომელმაც ჩემი ბიძაშვილი შეჭამა და მე კიდე ხელი შეუწყე, რომ ის ჩემი ბიძაშვილი შეეჭამა რა. აი ეს ამ დონის პოლიტიკა იყო საერთოდ ამ ქვეყანაში სააკაშვილის დროს. მაგრამ სამწუხაროდ ეხლა ის რეალობა, რომელიც იქ არის, ეს არის რეალობა რუსეთთან მიერთებული ქართული ტერიტორიების. რეალურად ესეა, ქართული ტერიტორიები არიან რუსეთთან მიერთებული. რეალობაზე არ გამოთოთ, ბატონო გიორგი, ჩვენ საუბრობთ ამ შემთხვევაში ფორმალურ საკითხებზე, იურიდიულ საკითხებზე. ფორმალური არსებობს მოსაზრება, მაშინ მოდით ასე ვთქვათ, არსებობს მოსაზრება, რომ ყოველივე ეს, რაც დღეს მიდის პროცესები, შეიძლება დასრულდეს იმით, რომ რუსეთმა ფორმალურადაც შეიერთოს აფხაზეთი და განსაკუთრებით ცხინვალი. მე არ ვეთანხმები ამ მოსაზრებას. თბილისის განცხადებას ორი დღის წინ გააკეთა განცხადება, რომ აი ამ არჩევნების შემდეგ შესაძლოა. ნუ მაგ განცხადებას აკეთებენ ეგენი, რაც მე მახსოვს სულ. რო აი დღეს არა ხვალ და ეს პარლამენტი არა ის. თქვენ ამ ალბათობას გამორიცხავთ. არა, ამ ალბათობას, განცხადებების ალბათობას მე არაფრის გამორიცხვა არ შეიძლება. ეხლა რუსეთში თავში რა მოუვათ, ეხლა კაცმა არ იცის, ეს არის აბსოლუტურად არაპროგნოზირებადი. მაგრამ თქვენ ფიქრობთ, რომ ნაკლებად მოსალოდნელია? არა, მე ამას არ ველოდები აბსოლუტურად. რა შეჭirdება? ზედმეტი თავის ტკივილი რა შეჭirdება? იყო ეს რა გაფორმებული ყველა და აღიარება ამ ტერიტორიაზე? არა.
მე ვსაუბრობ 2008 წელს, რა სჭირდებოდა რუსეთს. არა, რა სჭირდებოდა? იყო ასეთი ვერსია, რომ რუსეთს არც აპირებდა. არც აპირებდა ამის გაკეთებას. არც ეს არის მაგაზე, როცა ლაპარაკობენ, რომ არაპროგნოზირებადი პოლიტიკის ქვეყანა, არაპროგნოზირებადი პოლიტიკის ქვეყანა. იმიტომ რომ ძალიან ხშირად თავის საზიანოთ აკეთებს ნაბიჯებს. თავის საზიანოთ გადადგმული ნაბიჯი იყო. უბრალოდ ძალიან კარგი შესაძლებლობა გამოიყენა უგუნური სააკაშვილის, ასე ვთქვათ, მიერ მიწოდებული. გამოიყენა, ჩემს აზრით დიდი შეცდომა იყო, იმიტომ რომ დიდი შეცდომა იყო. ვთქვათ, ის რაც 2008 წელს, ეს არის პრობლემა საქართველოსთვისაც და რუსეთისთვის. და რუსეთისთვის არანაკლები პრობლემა მერწმუნეთ, ვიდრე საქართველოსთვის, იმიტომ რომ ეს არის როგორც წყლული, რომელიც არასოდეს არ მორჩება. ეს წყლული მუდავ იქნება რუსეთის ორგანიზმზე და რუსეთი უკვე გძნობს ამას. მიუხედავად იმისა, რა თქმა უნდა, დანახარჯები რუსეთის, ვთქვათ, ბიუჯეტს ვერ დააკლებს, რაც ხინვალს ჭირდება. მაგრამ ეს არის წყლული, რომელიც გაუთავებლად თავისთავად ახსენებს ორგანიზმს, თელ დანარჩენს, რომ აი აქ არის პროცესი, ლპობის პროცესია. და ლპობის პროცესია, იმიტომ რომ ეს არის ლპობის პროცესი მთელი რუსეთისთვის. ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ თათარსტანი, სხვა სტანები, რომელიც რუსეთშია ბევრი, ფიქრობს, რომ თუ იქ შეიძლებოდა, ჩემთა რატო არ შეიძლება. და რაც მთავარია, რაც სამწუხაროდ არც წინა ხელისუფლების, ვთქვათ, პოლიტიკური, დიპლომატიური ელიტა იყენებდა და სამწუხაროდ არც ამ ხელისუფლების დიპლომატიური ელიტა არ იყენებს, თუმცა ამის შესახებ არაერთხელ იყო ლაპარაკი, მაგრამ რატომღაც ხურს ატარებენ ამას, რომ არასოდეს მე არ მახსოვს, რომ დაყენებულიყო საკითხი და მე ვაყენებდი ამ საკითხს ხათაშურის და ვამბობდი, რომ თუ დამოუკიდებელიც ოსეთი გინდა, თქვენ кайდეთ მომიშვილებო, რუსეთის ტერიტორიაზე არის ოსეთი, სადაც მილიონი ოსი ცხოვრობს. საქართველოს ტერიტორიაზე 60000 ოსი ცხოვრობს და მოდი ჯერ იქ შექმენი დამოუკიდებელი ოსეთი, თუ მაგათი თვითგამორკვევა გაინტერესებთ, რასაც რუსები გაიძახიან, რომ ერების თვითგამორკვევის უფლება გამოარკვიეთ ისერი თქვენთან და მე ჩვენ დავფიქრდებით, იქნება მე მივიდეთ ჩვენ იმ აზრამდე, რომ რაღაც საქართველოსი იყებთ. საქართველოსი რატო დაიწყეთ, ვერ გავიგე. აგერა ყავთ ოსეთი, ვლადიკავკაზი, ჯაუჯიკაო, რა ვიცი რა არ ერქვა. იქ არის ალანია, ყოველთვის იქ იყო ისტორიულად. რუსეთი არსებობდა თუ არა, როცა ალანია არსებობდა, ეგეც საკითხავია. იმის მერე რაც რუსეთი არსებობს, სულ ალანია არსებობს და არსებობს ამ საზღვრებში. მათ ტერიტორიაზე დღეს. და თუ ესე გაწუხებთ ოსური ეთნოსის თვითყოფადობა და დამოუკიდებლობა, მიეცით ეს დამოუკიდებლობა. თქვენი რაღა ჩვენ ტერიტორიაზე გამოაცხადეთ. ასე აღიარეთ დამოუკიდებელი ოსეთი. თქვენ ტერიტორიაზე აღიარეთ, ხალხო. და მე არ მესმის ქართული დიპლომატიიდან ამის შესახებ ლაპარაკი საერთაშორისო დიპლომატიამ უნდა მოუწოდოს ეს. აბა რა, თუ ესეა, მაშინ იქ ყოველ შემთხვევაში თუ მოუწოდებს, უნდა კითხოს, რომ თუ ეგრეა, ჩემო კარგებო, იმ ფორუმებზე, სადაც დადიან ჩვენი მინისტრები, მოადგილეები და ისინი, კითხონ რომ კი, მაგრამ ეს რატო აქ და არა იქ? იქ რატო არაკეთებთ ამას? თქვენ кайდეთ მომიშვილებო. არც ერთი ოსური სკოლა არ არის იმაში, ალანიის ჭრილო ოსეთის ტერიტორიაზე. არც ერთი. საქართველოს 17 იყო, უმაღლესი სასწავლებლები იყო ოსურ ენაზე, გამომცემლობები, ტელევიზიები, ეს არაფერი ოსურ ენაზე იქ არ არის. და რა თვითგამორკვევა სხვის ტერიტორიაზე, რა თვითგამორკვევა? გასაგებია. გარდა ამისა, ჭრილო კავკასია არსებობს, ციმბირი არსებობს, თავისი მრავალეთნიკური სუბიექტი. ეს არის სერიოზული წყლული. ისე ვიმეო, განსაკუთრებით ცხინვალი, მაგრამ დღეს თავისი კმედებით ხაჯიმბამ გაუთანაბრა სოხუმი ცხინვალს. როდესაც სოხუმი და ცხინვალი, რა თქმა უნდა, ძალიან დაშორებული იყო. ის რაც გააკეთა ხაჯიმბამ, ეხლა მე გეუბნებით ისევ პატა ზაქარიაშვილმა ძალიან კარგად იცის ეს საკითხები და მანაც თქვა ეგ და მეც ასე ვთქვათ, მინდა დაუდასტურო, რომ ეს არისო რუსული ინტერესი. რუსებს არ ჭირდებოდა დღეს ესეთი ამბავი იქ. ხაჯიმბამ და მისმა ხალხმა გამოიყენა ვითარება, რომელიც შექმნილი იყო და თავისი მოკლე ჭკუი და მოკლე გონებით, იმიტომ რომ როგორც წესი ეგეთი ჩინის ადამიანები განსაკუთრებული გონიერებით არ გამოირჩევიან, ჩათვალა კარგ მომენტად, რომ რევანში განეხორციელებინა თან თავისი ერთგულება დაემტკიცებინა რუსეთისთვის, რომელიც რუსეთს ამ წუთში არანაირად არ ჭირდება, იმიტომ რომ ხაჯიმბაც არ ჭირდება აბსოლუტურად, ხანჯიმბების ნაირები კონა 10 კაპი გიღერს. გასაგებია. მოდით, კითხვა მინდა დავსვა, რომელიც Facebook-ზე მაყურებელმა მოგწერა, ისევ საქართველოს ხელისუფლებას შეეხება ეს კითხვა. არ გეჩვენებათო ინერტული საქართველოს დღევანდელი მთავრობა აი ამ პროცესების ფონზე? ან რა შეიძლება გააკეთოს
საქართველოს რეალურად აბსოლუტურად არ მეჩვენება ინერტული ძლივს ხედავ საერთო ძლივს ამ ქვეყანაში დავინახე დიპლომატიურობის რაღაცა ელემენტი გაჩნდა ხელისუფლებაში დაფიქრების უკრაინასთან მიმართებაშიც ძალიან თავშეკავებულად იქცეოდა საქართველოს ხელისუფლება რაც მხოლოდ მისასალმებელია და აი ამ საკითხთან მიმართებაში როცა არანაირი ბერკეტი არ გაგაჩნია არანაირი ბერკეტი არ გაგაჩნია რომ აფხაზეთში შიგნით ვითარება შეცვალო მაშინ უნდა გამოიყენო ის ბერკეტი რომელიც გაქვს ეს არის საერთაშორისო ბერკეტი სხვა ბერკეტი ჩვენ არ გვაქვს საერთაშორისო ბერკეტების გამოყენება არ გულისხმობს გამწვავებას ვითარების პირიქით მის დამშვიდებას დაწყნარებას დასტაბილურებას გულისხმობს ამ თვალსაზრისით საერთაშორისო ბერკეტებს იყენებს ეფექტურად შესაძლებლობის და მაგვარად რაც ეს ასე ვთქვათ რისი გამოყენება შესაძლებელია ეხლა ჩვენი გულისთვის აფხაზეთის ცეცხლში არავინ არ ჩახტება და ჩვენ ამაში უნდა დავრწმუნებულები ვიყავით წლების მანძილზე ქალბატონი მერკელის განცხადება არის ძალიან კარგი გრილი შხაპი ქართველებისთვის განსაკუთრებულად თავკუდმოგლეჯილი ქართველებისთვის, ეგეთი თავკუდმოგლეჯილი ქართველები უმეტესად ნაციონალური მოძრაობის რიგებში იყვნენ, მაგრამ სამწუხაროდ ქართული ოცნების რიგებში და თან ისეთ სტრუქტურებში აღმოჩნდნენ, სადაც ასე ვთქვათ, მათი ყოფნა ძალიან მნიშვნელოვანი ადგილებზე ძალიან კარგი გრილი შხაპი იყო ჩვენთვის. ჩვენი მერკელის განცხადება ვიცოდეთ ჩვენს უყოლას. სანამ მერკელის განცხადება სადავარდა. დაუბრუნდა. პირდაპირ კავშირშია ხან აფხაზეთთან. აუ, რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ ამაზე, მინდა მანამდე წავიკითხო კიდევ ერთი კომენტარი, რომელიც Facebook-ზე მოგწერეს, ეს კავშირშია უკვე იმასთან, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, ამიტომ რომ ამოვწუროთ ეს თემა. იქნება შთაბეჭდილება, რომ რუსეთი თავს იკავებს ამ სეპარატისტული რეგიონების სრული ინტეგრაციისგან. იმ მასშტაბ არ ხორციელდება ინფრასტრუქტურული პროექტები და არც იმ ზომით შემოედინება ინვესტიციები როგორც აფხაზები და რუსები ელოდებოდნენ. რით ახსნით ამას? ალბათ ეს საჩეედინე მიედინება ის ინვესტიციები, რომელიმე ოლქებში რუსულში ეს ინვესტიციები მიედინება არლოშინაზე ან ტამბოვში. ან ტამბოვში, არა, მოლოდინებს როგორ ქმნიან კავკასიელები ეს ერთია და როგორი არის ასე ვთქვათ რუსული პოლიტიკა ეს მეორე. რა საინტერესო იყო ინფრასტრუქტურული ნაწილი, სადაც იყო რომ ან თავს რუსეთი თავს იკავებს ინტეგრაციის. და მეტი რა ინტეგრაციონ ისე მიმეორებ რა, ინტეგრაციის 4 ელემენტი არის, 4-ვე განხორციელებული აქ იქ არის. ალბათ ფული და იურიდიული ჯარი, კანონმდებლობა და ენა. და მეტი რა უნდა რა ინტეგრაციონ ხوار მიიწებებენ აფხაზებს აქ იმაზე რა ქვია შუბზე ან სადმე მეტი რა ინტეგრაცია უნდა გახდეს მთლიანად ინტეგრირებულია რუსეთში კრასნოდარის მხარეს არის მხარეს არის ასე ვთქვათ ბიუჯეტი ცხოვრობს რა პირდაპირ ღიად ეხო ვიცით ჩვენ ეს იმ ინსპექტორი იმ ექსპერტებისგან მოდის ჩვენგან რომელიც ისა რა ქვია თვიდან თვემდე იმ საიტებზე კითხულობენ რა ხდება აფხაზეთში თორე რეალურად ვინ ჩახედულია იმ საკითხებში შიგნიდან იცის რა ხდება აფხაზეთში აფხაზეთი არის კრასნოდარის ხარის გაგრძელება რა მეტი ინტეგრაცია შეუძლებელია უბრალოდ ამოპარებული აქვს რომ ვითომ დამოუკიდებელი და როგორი დამოუკიდებელი ქვეყანაა და როგორ ასე ვთქვათ პატივცემენ აფხაზი ხალხის აზრს და მის არჩევანს აგერ უნახეთ ანქვაფთან მიმართებაში. მე მინდა გითხრათ რომ 80% დარწმუნებული ვარ აფხაზების დღეს არის ანქვაფის ხარეს. მაგას ლაპარაკი არ უნდა. დარწმუნებული ვარ ამაში. მინიმუმ 80%. მაგრამ ეს არის იმ ვითარებაში, როდესაც რუსეთი უშვებს რომ ამ 80%-მა რაღაც თავის აზრი გამოთქმას. და როცა უშეთი ამას არ უშვებს, ის 80%-ის ხმა არის მის თორე. ხაჯიბას გარშემო ჩემის აზრით უგوارო ხალხია შეგროვილი, რომელიც არც აფხაზია, არც რუსია, არც ჩინელი, არც ქართველია და არც არავინ არ არის. მიუხედავად იმისა, რომ მათ შორის ქართველებიც არიან, აფხაზებიც არიან, რუსებიც, სომხებიც და ყველანი არიან. მაგრამ ეს არის უგوارო ხალხი, უჯიშო ხალხი, რომელსაც საკუთარი გამორჩენის გარდა და იმის გარდა, რომ აი სად უფრო დიდი ლუკმა შეხვდება, არაფერი არ აინტერესებს. თორე რეალური აფხაზები აფხაზები ვისთვისაც აფხაზური იდეა ძალიან მნიშვნელოვანია და რომლებმაც თავი დადეს და დიდი სისხლი გაიღეს, ძალიან დიდი სისხლი გაიღეს იმ ომში. ამ იდეის გამო ისინი აფხაზები, იმიტომ რომ თუ ვინმე მოიგო ომი იმ 1992-93 წლის ეს იყო ანქვაბი. თუ ვინმე მოიგო ომი, თუ ვინმე როლი ითამაშა იმ ომის მოგებაში, ერთ-ერთი გამორჩეული როლი ითამაშა ანქვაბმა მიუხედავად იმისა, რომ ადამიანობა შეინარჩუნა. და ქართველებს როგორც ადამიანებს ექცეოდა. და არა ისე როგორც მათ ექცეოდნენ აი ეს ხაჯიმბისტები რა
და ბაგრამიანის ბატალიონის წევრები, რომელიც ადამიანებად ქართველებს ართულიდნენ და მხოლოდ იმიტომ კლავდნენ, რომ ქართველები იყვნენ ეროვნები და განსაკუთრებით ბაგრამიანის ბატალიონის წევრები. გასაგებია, ბატონ გიორგი, მერკელის განცხადება ახსენეთ და ალბათ ვერ დავასრულებთ დღევანდელ საუბარს, ისე თუ ეს საკითხიც არ მიმოვიხილეთ, ასე ვთქვათ. ნატოსთან დაკავშირებით. ნატოში ვერ მიიღებს საქართველოს ნატო. ეგ ყველასთვის ნათელია. ყოველ შემთხვევაში უახლეს პერიოდში, მით უმეტეს ესეთ გამწვავებელ ურთიერთობაში რუსებთან. ვერ მიიღებს ნატოს კანონმდებლობი დღეს საქართველოს შესვლა ნატოში შესაძლებელი ანუ არის თქმით აფხაზეთზე და იმაზე, რა ქვია, იმიტომ რომ იმ ქვეყანას ის კანონმდებლობა აქვს ნატოს, რომელსაც ვერ არ ექვემდებარება დღეს საქართველოს. შეუძლებელია დღეს საქართველოს თუ არ შეცვლა, რა თქმა უნდა, ნატომ შეიძლება ნებისმიერი გადაწყვეტილება მიიღოს და შეცვალოს თავისი წესები, სპეციალურად საქართველოსთვის შექმნას რაღაცა მუხლი, რომლის მიხედვით კი ბატონო, თუ ეს მოხდება. მე ვერ ვხედავ ამის რეალობას. იმით რომ მაფს არ გაძლევენ და ბევრი მიზეზის გამო. არა, იმიტომ რომ საქართველოს მზად არ არის, არამედ იმიტომ რომ ნატოს განსხვავებით ჩვენი თავქარიანი პოლიტიკოსებისგან, რომელსაც ძალიან ეჩქარებას უნდა, სად ეჩქარებათ არ ვიცი, საკუთარი სკამებისკენ ეჩქარებათ, ან კიდე სად ეჩქარებათ. ძალიან კარგად ესმის რა შეიძლება მოუტანოს ამას საქართველოს. იმიტომ რომ რუსეთი ასოცირების ხელშეკრულებას ევროპასთან დააკავშირა, ასე ვთქვათ, დაახლოვებას, იქ საერთო ბაზრის გახსნას უვიზორი, ამას ყველაფერს აიტანს და ნატოს საქართველოსში დღევანდელი რუსეთი, პუტინის რუსეთი არავითარ შემთხვევაში არ შეეგუება. ეს არის იმ დონის განცხადებები, რომ სარაკეტო ის უნდა დავადგათ საქართველოსში. აი ესეთი დონის პოლიტიკაა ესა და იმათ ესმის მერკელს. ეს ძალიან კარგად ესმის. და სხვებსაც სერიოზულ პოლიტიკოსებს, სერიოზული ქვეყნის ძალიან კარგად ესმით, რა შეიძლება მოუტანოს ამან საქართველოს პირველ რიგში, ისევე როგორც ნატოს და საერთოდ, იმიტომ რომ დღეს ეს დათმა აიწყვიტა. აიწყვიტა რა. აი აიწყვიტა და რასაც უნდა იმას აკეთებს. და ვერაჩერებენ. და რეალურად ხედავენ, რომ ვერაჩერებენ, ძალით ვერაჩერებენ, ფულით ვერაჩერებენ, დიპლომატიით ვერაჩერებენ, რასაც უნდა იმას აკეთებს. ცდილობენ რომ დაამშვიდონ ახლა როგორმე. იმიტომ რომ ეს არევს მთელ სოფლიოს, სოფლიოზე ზრუნავენ. და ჩვენები ზრუნავენ საკუთარ სკამებზე ზოგიერთები და საკუთარ პოლიტიკურ კარიერაზე და არ ესმით რომ დღეს ამან შეიძლება ძალიან სერიოზული, იმიტომ რომ პირდაპირ აცხადებს რუსეთი დაუფარავად რომ არ დაუშვებთ საქართველოს ნატოსთან დაახლოვებას. არ დაუშვებთ. გასაგებია ჩვენ ხო და ჩვენ ხო უნდა მივხვდეთ რომ ჯერ ეს ერთი რეალურად ეს შეუძლებელია ამ ეტაპზე. ეს საერთოდ როგორ არა, ჩვენი გზა იქით მიდის. ეს არის ჩვენი ობიექტური რეალობა, რომ იქ უნდა აღმოჩნდეთ, მაგრამ რა გზით უნდა აღმოჩნდეთ, როგორ უნდა ვიაროთ, სად უნდა შევჩერდეთ, სად ხანდახან უკან დავიხიოთ, რომ მეორე უფრო სწრაფად წინ წავიდეთ. აი ეს არის პოლიტიკა, ეს არის დიპლომატია, ეს არის გონიერი მთავრობა. რისი დეფიციტით საქართველოში ყოველთვის იყო და სამწუხაროდ დღესაც არის. გასაგებია ჩვენ სულ ერთი წუთი დაგვრჩა ალბათ დაახლოებით და მე მინდა ისევ აფხაზეთის თემას დაუბრუნდეთ. თქვენი აზრით ვინ გახდება აფხაზეთის დე-ფაქტო ლიდერი? მაგას განსაკუთრებული მნიშვნელობა აღარ აქვს, იმიტომ რომ მესამე ხარისხოვანი პირები გამოჩნდნენ ასპარეზზე. აბსოლუტურად მესამე ხარისხოვანი პირები, რომელთა აზგვარები, არც სახელები, არც მათი ბიოგრაფია, არც მათი ასე ვთქვათ პოლიტიკური წონა არაფერს არ წარმოადგენს. დღეს ხაჯიმბამ და მისმა მომხრეებმა დაასამარეს მაგრამ ეს არ იქნება ხაჯიმბა. არავითარ შემთხვევაში აფხაზური ილუზია დამოუკიდებლობის სახელმწიფოებრივი შესახებ. როგორც ჩანს ეს არ იქნება არც შამბა. ნუ შამბაც ვეღარ იქნება, იმიტომ რომ ეხლა ეს რევანში არის ცალცახად, ჩანს კიდევაც შეიძლება გულის მოფხანა ერთვისაც და მეორესთვისაც, მაგრამ რეალურად ვერც ერთი შამბას კიდე რაღაც შანსი შეიძლება ქონდეს. თუმცა არა შამბამ განაცხადა რომ ვერ გახდებაო სუფთა იურიდიული მომენტებიდან გამომდინარე რომ ის უკვე ასე ვთქვათ გადაცილებულია იმ ასაკს. ხო, მით უმეტეს და ნუ ეხლა აღარავითარი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ისე მიმეორებ. ამ ნაბიჯით იმ ნაწილმა აი ხალხის ნაწილმა დაასამარა, ანუ აი რეზიუმე რომ გავაკეთე, რომ შევაჯამო ჩვენი საუბარი, მაშინ გამოდის რომ ესე იგი თქვენ რაღაც მკვეთრ ცვლილებებს არ ელოდებით, არც იურიდიულ სტატუსში აფხაზეთის, არც გაწევრიანებაში თუ და ევრაზიულ ან საბაჟო სტრუქტურებში. ერთადერთი რაც მოიტანა ამ გადატრიალებამ,
არის ის რომ სოხუმი დაიყვანა ცხინვალის დონეზე. რა თქმა უნდა, ჩემი საზრით შეგვიძლია ასე შევაფასოთ. შევაჯამოთ ჩემი საზრით კი. თუმცა ისე ვიმეორებ, საფრთხე ყოველთვის არსებობს, განსაკუთრებით გალელები, ნუ იქ ვინც არიან ქართველები, ოჩამჩირეს ხარეში ცხოვრობენ, სხვა თქმა უნდა. ეხლა ისე აპარტეიჩი ცხოვრობენ და ეხლა რაღაცნაირად ლაპარაკი, მაგრამ რო გითხრათ, რომ ეს აქეთ გადმოინაცვლებს ეს აგრესია, ეს ესე არ იქნება ჩემი საზრით. რუსეთი არ დაუ, იმისენი დიდი სიამოვნები ჩაიდენენ და ხაჯიმბა ქართველები სისხლსაც დალევს საშუალება რომ მისცე, მაგრამ არ მიცემს დღეს რუსეთი ამის საშუალებას. არავითარ შემთხვევაში არ მიცემს. არ დაუშვებს ამას. არ ჭირდება ეს, იმიტომ რომ მაინც რუსეთს დაბრალდება და არა ხაჯიმბას. და რაში ჭირდება დღეს ბარბაროსობა ქართული სახელმწიფო. ეხლა იმაში კიდე გენოციდში დადანაშაულება უნდათ, ისედაც ყველა მხრიდან ისრები მოსდის და თავს იგერიებს. კი, ბობოკროპს, მაგრამ რეალურად ხო სუსტდება. ყველას გესმის, სუსტდება რუსეთი, სუსტდება. მაგრამ ისე არ დასუსტდება იმას რო ეგონა ბოკერიას და რურუას, რო იქ ტანკებით სევასტოპოლში შევალთან იმაში, კრასნოდარში. ისე არ დასუსტდება, მაგრამ სუსტდება, გლობალურად სუსტდება. ყველა ეს, რასაც აკეთებს, ეს ასუსტებს მას და რააძლიერებს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. არგუმენტების დროში ახლა რეკლამის დროა, დაგველოდით რამდენიმე წუთში ჩვენ პირდაპირ ეთერში დაგებრუნდებით. არგუმენტების დრო ბრუნდება პირდაპირ ეთერში, ჩვენ განვაგრძობთ საუბარს აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში შექმნილ სიტუაციასთან დაკავშირებით. ჩვენი სტუმრები კი გადასემის ამ ნაწილში იქნებიან ბატონი ალექსანდრე რუსეცკი, კავკასიის რეგიონური უსაფრთხოების ინსტიტუტის დირექტორი, ბატონი თენგიზ პაჭკორია, ჟურნალისტი, ბატონი გიორგი შაიშმელაშვილი, კავკასიური სახლის გამგეობის წევრი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოგზანებისთვის და პირველი კითხვა მე უნდა დაგისვას ყველას, რა ხდება პირველ რიგში აფხაზეთში? რა მოხდა უბრალოდ უკვე აფხაზეთში? ქართველი ექსპერტების უმრავლესობა, მე წინა ბლოკშიც დავსვი ეს კითხვა, ბატონი გიორგი ხაინდრავა იყო ჩვენი სტუმარი, ქართველი ექსპერტების უმრავლესობა აცხადებს, რომ აფხაზეთში გაიმარჯვა გაცილებით უფრო და მკვეთრად პრორუსულმა ძალებმა, თუ შეიძლება ასე ითქვას. ბატონო ალექსანდრე, თქვენ როგორ ფიქრობთ? დიახ, თამდუოთ, მე ვფიქრობ მასე, რომ საერთოდ ძამნიშულოვანია გავცეთ შეკითხოს პასუხი, თუ ვინ გაიმარჯვა აფხაზეთში დღეს. ჩვენი ინსტიტუტის მიერ უშუალოდ ხედვა განსხვავდება სხვა ექსპერტების და საექსპერტო საზოგადოების მხრიდან იმით, რომ ჩვენ შემოვიტანეთ რამოდენიმე დეფინიცია, რაც მნიშვნელოვანი არის, რომ აფხაზეთის ტერიტორიის მოსახლეობა, დღევანდელი მოსახლეობა იყოფა სამ ნაწილად. პირველი ნაწილი ეს არიან იუნიონისტები, ძირითადად გალის მოსახლეობა, ვინც საქართველოსთან უშუალოდ ურთიერთობის შენარჩუნების და ერთიანი სისტემის მოსახლეობა დაყავით ამ კატეგორიაში. დიახ, მოსახლეობა, იმიტომ რომ ჩვენთვის მიუღებელია ეთნიკური პრინციპით საუბარი საერთოდ ამ თემაზე, რა. ანუ პოლიტიკური კონფლიქტი უნდა, ასე ვთქვათ, გავასხოთ ეთნიკური კონფლიქტი და ვისაგებოთ პოლიტიკური ლექსიკონით. ანუ იუნიონისტები არიან უშუალოდ ის ადამიანები, რაც მოგახსენეთ, საქართველოს არათიანობის მომხრეები. მეორე კატეგორია არიან სეპარატისტები, ვისაც სურს გამოყოფა იმისთვის, რომ შექმნა დამოუკიდებელი სახელმწიფო და მესამე კატეგორია არიან ირედენტისტები, ესენი არიან იმის მომხრეები, რომ გამოიყონ საქართველოს, იმიტომ რომ შევარდნენ სხვას. ირედენტისტები სხვაშორის ორი კატეგორია ეს არის. დომინირებული არის პრომოსკოური კატეგორია. მაგრამ არსებობენ იქ ირედენტისტების ნაწილი მცირე, რომელიც წარმოადგენს თურქული პროექტის ნაწილს. ანუ ესენი არიან ეგეთ წოდებული მთელი ხალხის კონფედერაციის მომხრეები, ამ კონფედერაციის დედაქალაქი სოხუმი უნდა გავხდარიყო მათი უშუალოდ პოლიტიკური პროექტის შედეგად. პროგნოზირება იმის, რაც მოხდა აფხაზეთში, ეს მიერ დაახლოებით რამდენიმე წლის წინ მოხდა, ესე იგი, რომ როდესაც იუნიონისტები პოლიტიკურ ასპარეზს გაეთიშნენ ფაქტობრივად აფხაზეთში, პოლიტიკური მოღვაწეობის კუთხით და კონტექსტით, გაირკვა, რომ ესე იგი ირედენტისტებსა და სეპარატისტებს შორის მოხდებოდა დაპირისპირება, რომელიც აისახა დღევანდელი უშუალოდ იმოვლენით, რაც მოხდა. და გაიმარჯვეს ირედენტისტები. ირედენტისტებმა გაიმარჯვეს, მოგახსენებთ, რომ ამ ცოტა ადრე მოხდა გაყოფა ეკლესიურ საზოგადოებაში პრომოსკოვური უშუალოდ პატრიარქიის მომხრეები და უშუალოდ მეორე მართლმადებელი წოდებული უშუალოდ ნაწილი, რომელიც ორიენტირებული არის კონსტანტინოპოლზე, ანუ ეს სოციალური ინსტიტუციების მეშვეობით უკვე ეს დაყოფა იყო. და ჩვენ, ასე ვთქვათ, ცოტა ფრთხილად ვეკიდებით ისედა ისევ ამ დეფინიციებს და ურჩევთ ჩვენ პოლიტიკოსებს, რომლებიც აქამდე ჯერჯერობით ვერ დავიდნენ და ვერ მივიდნენ და ისევ
ხვარობენ ტერმინებს ქართულ აფხაზური, ქართულ ოსური და ასე შემდეგ. პოლიტიკურ დიაგნოსტიკას ჭირდება პოლიტიკური ლექსიკონი და არა უშუალოდ სხვა. ჩვენ არ ვაკობთ იმას, რომ ეთნიკური კომპონენტი კონფლიქტის არსებობს, პროფესიონალ განხილოს ცალკე, როგორც დაავადება, პოლიტიკური კონფლიქტი უნდა განხილოთ ცალკე. ასე რომ იდენტიტეტების გავარჯვა ჩვენთვის მოულოდნელი არ იყო, მით უმეტეს იმ მოვლენების კონტექსტში, რაცაც ჩვენ თქვენ ბრძანეთ, რომ ირიდენტისტების ორი ფრთად შეიძლება გამოვყოთ, პრომოსკოური და უფრო აპრო თურქული შეიძლება ასე თქვენ პრომოსკოურ ფრთად განიხილავთ თქვენ აი ხაჯიმბას ჯგუფს. თუმცა რამდენად არის ეს ხაჯიმბას ჯგუფი, ალბათ ესეც საინტერესოა, იმიტომ რომ ამაზეც არსებობს ჩვენ მოგეხსენებათ გაკვეული რევანში, იმიტომ რომ თვითონ ხაჯიმბა იყო პრაქტიკულად ოფიციალურად პუტინის პოლიტიკის კანდიდატი არჩევნებზე, ამაზე ჩვენ გაიმარჯვა ხაჯიბასთან და შესაბამისად ეს არის ის რევანში, რომელიც პრაქტიკულად მოსკოვა გადახდა. და საინტერესოა შემდეგ რა შეიძლება მოხდეს, ანუ რა არის ამ ერიდენტისტების პროექტი? არა მხოლოდ ალბათ გამარჯვება, თუმცა ამ საკითხებზე მოგვიანებით დაუბრუნდით. ბატონ თენგიზ, თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ რას დაუკავშირდებით, რას დაარქმევდით იმას, რაც მოხდა სოხუმში? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე ვესალმები იმ ხალხს, ვინც უყურებს თქვენ გადაცემას, მათ შორის გაგრაში, გუდაუთაში, სოხუმში, ოჩამჩირეში, ტყარჩელში, გულიბში, გალში, ინტერნეტის მეშვეობით, სხვადასხვა ტექნიკური საშუალების მეშვეობით, არა მარტო ქართველები, რომლებიც არიან გაგრაშიც და სოხუმშიც, არამედ სხვა ეროვნების ადამიანები, რომლებსაც აინტერესებთ ის, რა ხდება თბილისში, როგორ უყურებთ ჩვენ მათ მოვლენებს და ასე შემდეგ. შეიძლება ბევრი არ იყოს ასეთი ხალხი, მაგრამ მე ვიცი ზუსტად და კონკრეტულად, ნუ სპეცსამსახურების და პოლიტიკოსების გარდა არიან ადამიანები, რომლებიც უყურებენ თქვენ გადაცემებს. მინდა გითხრათ, რომ 10 წელი გაუძლო ანქომ. მე კარგად ვიცო მას 90 წლიდან, საკმაოდ კარგად, როგორც ჟურნალისტი, როგორც ადამიანი, როგორც ადამიანს, როგორც პოლიტიკოს. მიუხედავად პოლიტიკური განსხვავებისა, შეიძლება ითქვას ეს, რომ იცოდნენ ახალგაზრდა პოლიტიკოსებმა და ახალგაზრდა ჩვენმა მოსახლეობის დიდმა ნაწილმა, ვინც შორს არის ამ მოვლენებიდან, ან იმ ხალხმა, ვინც ახლა მოდის პოლიტიკაში, თქვენ არ გეხება დიდი ხანი ხარ და იცნობთ, ანქვაბი მიუხედავად განსხვავებისა პოლიტიკური, არის რაინდიკაცი. ძლიერი, არა მარტო პრაგმატიკოსი, არამედ ძალიან ძლიერი პიროვნება, რაინდი, რომელმაც, როგორც წინა გადაცემის წინა ნაწილში ბატონ გოგომ თქვა, ყოველთვის ინარჩუნებდა ადამიანურ სახეს, არის სიტყვის და საქმის კაცი. 62 წლის არის, იქნება დეკემბერში, 10 წელი გაუძლო. რატომ 10 წელი? ბაღებს არ გაუმარჯვებია 2004 წლებში. ანქვაბი რომ არ ყოფილიყო, ბაღებში, ოჩამჩირეში კი მიიღებდა უმრავლესობას და გალში, მაგრამ გუდაუთაში, გაგრაში და სოხუმში ბაღებშმა მიიღო უმრავლესობა ხმების ანქვაბის უზარმაზარი ავტორიტეტის გამო. მოკლედ გეტყვით. გუდაუთაში დაბაზდებულმა კაცმა, გუდაუთის რაიონის ერთ-ერთ სოფელში, ხუაბში დაიბადა ის, მამამისი ანქვაბის იყო მილიციელი, მან დაამთავრა როსტოვის უნივერსიტეტი, იურიდიული ფაკულტეტი, ქართველებთან ერთად სწავლობდა, ერთ-ერთი მისი თანაკურსელი აქ ცხოვრობს თბილისში, ახლა არ დავასახელე გვარს, მუშაობდა სოხუმში იუსტიციაში კომკავშირს და 28-29 ასაკში, იმ დროს, კომუნისტების დროს, იყო გუდაუთის მილიციის განყოფილების უფროსი რაიონის. და კინეღამ დაიჭირა ოზგანი, პირველი მდივარი. ამიტომ მოაშორეს ის გუდაუთას და გადმოიყვანეს თბილისში, ეს ზოგადად, იმიტომ რომ ის იყო პრინციპული კაცი, ძალიან პრინციპული და არავის არაფერს არ პატიობდა. არ ვიცი ახლა იქ ოზგანს ჰქონდა დარღვევები, არ ჰქონდა, მაგრამ ასეთი ინფორმაცია ყოველთვის ტრიალებდა იმ დროსაც. 30 წლის ასაკში გახდა პოლიციის, მილიციის პოლკოვნიკი, 9 წელი მუშაობდა თბილისში და სხვა აფხაზი პოლიტიკოსების განსხვავებით, ანქვაბი ყოველთვის ამბობდა ომის შემდეგაც და საჯაროდ ამბობდა მას: я горжусь тем, что я работал в Тбилиси. 9 лет я работал в Тбилиси, многому научился и горжусь тем, что достойно представлял абхазский народ в столице Грузии. Из мушаобда компартии Центрального комитета, администрации განყოფილებაში, სექტორის გამგე იყო, სოფლის მეურნე, მე 6 წელი იყო შირანგან საქმეთა მინისტრის მოადგილე და პოლიტგანყოფილების პოლიტადიალ უფროსი. 90-ში დაბრუნდა სოხუმში და 91-ში გახდა დეპუტატი, იყო ფარულ ოპოზიციაში არძიმასთან. მაგრამ იმ დროს ისეთი სიტუაცია იყო, რომ დინების წინამძღ ძალიან რთული იყო წასვლა და ფაქტიურად ამას ვერ. იმიტომ კი არ იყო ოპოზიციაში არძიმასთან, რომელიც პროქართველი იყო, არასდროს არ იყო ის პროქართველი.
ის იყო პრაგმატულად მოაზროვნე კაცი და სიტყვის კაცი. Და მისი ამოცანა იყო ომის აცილება და სხვა გზებით აფხაზების პოზიციების გამაგრება საქართველოს ჩარჩოებში, ფედერაციულ ჩარჩოებში და კონფედერაციის, მაგრამ ის იყო ომის წინააღმდეგ და ყველაფერს აკეთებდა. ის არ იყო პროკართველი. ომის შემდეგ წავიდა მოსკოვში, 9 წელი მოღვაწეობდა მოსკოვში, იყო ბიზნესმენი და თელი თავისი შემოსავალი ძალიან მდიდარი კაცია. დახარჯა აფხაზეთში 94-დან 2003 წლამდე მეცენატურ საქმიანობა პროექტებში, ჰუმანიტარულ პროექტებში. არძემა აბრალებდა მას, რომ შენ ყიდულობა მოსახლეობას მე რომ მოხვიდე ხელისუფლებაში. 2004-ში არ დაუშვეს არჩევნებზე, იმიტომ რომ 5 წელი არ ცხოვრობდა ვითომ ცენზას ედლას როგორ სიტყვიან, მაგრამ მე ტანდემში მოხვდა ბაღამშთან და გამოიმარჯვეს. გახსოვთ 4 თუ 5 ტერაქტი იყო მის წინამდე ძალიან ძლავრი ტერაქტები და მას დარწმუნებული ვარ უარეს მოუწყობდნენ ახლა რომ არ დასულიყო. არა მარტო მას, არამედ მის ახლობლებსაც. აქ მარტო თქვენ მართალი თქვით, მე გეთანხმებით, მარტო რუსეთი კი არა, ბევრი სახელმწიფოს აქვს თავის ინტერესი აფხაზეთის ტერიტორიაზე და არა მარტო თურქეთს, არამედ იქ ძალიან რთული თამაშები და კომბინაციები მიდის და ანქვაბი იყო სხვათაშორის არა მარტო კორუფციის წინააღმდეგ მებრძოლი, მას აბრალებენ რომ ავტორიტარი, შეიძლება ავტორიტარიზმის ელემენტები იყო, მაგრამ მან არ მისანებართვა მეჩეთების შენებლობას გუდაუთაში, გაგრაში, სოხუმში. პირდაპირ დაადებდა რეზოლუციას ნიეთ მესტადლე მეჩეთი. და ეს სხვადასხვა წყაროებშიც არის. ანუ ფუნდამენტალისტების წინააღმდეგ. ირიდენტისტების თუ შეიძლება ასე თქვა წინააღმდეგ არამხოლოდ მოსკოვური, არამედ პროთურქული. Модит ის იყო ძალიან არის ძალიან დამოუკიდებელი პიროვნება. Модит ანქვაბის ანქვაბთან დაკავშირებით მოგვიანებით ვისაუბროთ, იმიტომ რომ მე მაინტერესებს თქვენი აზრი ერთ განცხადებასთან დაკავშირებით. ერთ-ერთმა ქართულმა პოლიტოლოგმა გააკეთა განცხადება, რომ ანქვაბი შეიძლება იყო ბოლო ლიდერი, რომელთან შეიძლება და მოლაპარაკება და ლაპარაკი, თუმცა ამ საკითხს უნდა მოგვიანებით დაუბრუნდეთ. მე მინდა ბატონ გიორგი შაიშმელაშვილს დაუსვა შემდეგ კითხვა. ბატონ გიორგი, ჩვენ ვიცით, რომ თქვენ იცნობთ ძალიან კარგად აფხაზეთის საზოგადოებას, შიგნით ქონდათ კონტაქტებიც. თქვენ როგორ ფიქრობთ? აი, რა მოხდა აფხაზეთში და განსაკუთრებით რაც არის საინტერესო, რა შეიძლება მოხდეს ახლა? გუნდი, რომელიც მოდის ან მოვა, ან მოსულია ფაქტიურად უკვე სათავეში, ალბათ ხელისუფლება არ ჭირდებოდა მხოლოდ იმისთვის, რომ მოსულიყო ხელისუფლება. ალბათ რაღაც პროექტი, რაღაც პროგრამა ამ გუნდს უნდა ქონდეს, რომელსაც უნდა მისდიოს შემდეგ. აი, თქვენ რას ელოდებით? არის ძალიან ბევრი პროგნოზი გამოითქვა, როგორც ექსპერტების და პოლიტიკოსების მხრიდან. შეიძლება იყოს უარესი, შეიძლება მოხდეს ის, რომ დაუშვათ აფხაზეთი უშუალოდ შეუერთდეს რუსეთის ფედერაციას, შეიძლება აფხაზების დაუშვათ მიიღონ ევრაზიულ ეკონომიკურ სივრცეს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი, თქვენ როგორ ფიქრობთ? მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში ალბათ უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ უკრაინის შემდეგ ძალიან რთულია რაიმე კონკრეტულ დაშვებებზე ლაპარაკი ანალიტიკოსისთვის. ანუ ფაქტიურად ჩვენ აღარ დაგვჭირა იმ ყარი ადგილი, რასაც დავეყნობით, ხო, როცა რაღაცაზე მსჯელობ შესაბამისად, რასაც აფხაზეთში ვაკვირდებით, იქ ბევრი რამ აშკარა, რომ იქნება რაღაცა სიტუაციური გადაწყვეტილების შედეგი და დღეს ამის სრულად ისე ლოგიკურად განსჩა იქნება რთული. თუმცა ნუ გარკვეული ჩარჩოს მოხაზო ანალიზისთვის, რა თქმა უნდა, შეიძლება ბუნებრივია, რომ რამდენიმე ფაქტორმა განაპირობა ის, რაც დღეს მოხდა და არა ერთმა. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ მას შემდეგ, რაც აფხაზეთმა და აფხაზებმა და აფხაზურმა ნაციონალურმა პროექტმა, ასე ვთქვათ, არა, შეიძინეს, ესე ვთქვათ, აღიარების შემდეგ გულისხმობ, ანუ 2008 წლის შემდგომ, გარანტიები იმისი, რომ მათ, ვთქვათ, ისინი აღარ იყვნენ მუდმივ მოლოდინში თბილისისგან რაღაც ტიპის საფრთხის. მე არ ვლაპარაკობ, რომ ეს საფრთხე მუდმივად იყო რაღაცა არგუმენტებზე დაფუძნებული, მე ამ შემთხვევაში ვლაპარაკობ მათ აღქმებზე. მას შემდეგ, რაც აი ამ ტიპის აღქმებისგან და განცდებისგან ისინი გათავისუფლდნენ, სრულიად ცხადი იყო, რომ ისინი ყველა წარუმატებლობას შიდა კონტექსტში ვეღარ გადააბრალებდნენ თბილისს. ამიტომ მნიშვნელოვანი იყო, რამდენად აღმოაჩნდებოდა თუნარი, გადაეწყვიტათ ის მთელი რიგი პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური პრობლემები, რომელიც მათ წინაშე იდგა, რა. იმ თავითვე უნდა ითქვას, რომ ობიექტური ბევრი ობიექტური ფაქტორის გამო შეიძლება ითქვას, რომ აი ამ აფხაზურ ნაციონალურ პროექტს აპარტეიდიც ახსენეს ხო დღეს. გამომდინარე კიდევ მეორე მართლა ესეთი ობიექტური მოცემულობიდან რაღაც ისეთი გრძელვადიანი სიცოცხლის უნარიანი საკლია, ხო, ნამდვილად.
ამ ფონზე ადრე თუ გვიანა თქმა უნდა ცხადია რომ აფხაზეთში შიდა აფხაზური კრიზისი თავს იჩენდა იყო ბუნებრივია თქვა იქ იგივე ანქვაბის პოლიტიკის მოწინააღმდეგეებიც არ არიან მხოლოდ რაღაცა ერთი კონკრეტული არგუმენტის გარშემო არის რევანშისტული ძალები არის ფინანსური მოტივაცია არის ბუნებრივია გარკვეული ესეთი კლანური დაპირისპირების მომენტები უნდა ითქვას რომ საერთო ჯამში აი ამში დააფხაზურ კონტექსტს ახლა რაღაცა ვაპარაკობ არა რეალურ იმედგაცრუებას ანქობის მიმართ აი ამ კონტექსტს ნამდვილად ქონდა ესეთი ავტონომიური შიდა ამ წუთში შეიძლება ითქვას მნიშვნელობა როცა ეს პროცესები დაიწყო თუმცა ნუ კატალიზატორი რა თქმა უნდა იყო ის რაც ხდება უკრაინაში ის რაც ხდება ყირიმში ანუ ამ შემთხვევაში ხოლმე გარე კატალიზატორი თუმცა არის საფრთხე იმისი რომ ისაც იყო ხოლმე ესე ვთქვათ გვერდითი დამხმარე ეფექტი შეიძლება გახდეს ანუ თავარი წამყვანი ძალა აი ამ პოლიტიკურ პროცესებში ამ შემთხვევაში გულისხმობ გარკვეულ პოზიციებს მოსკოვისას მოსკოვში არსებული გარკვეული ინსტაბლიშმენტისას და ასე შემდეგ. Ну, ერთი უნდა ითქოს ან ქობზე ბევრი ლაპარაკეს უკვე აქვე ვიტყოდი მაინც უფრო სწორად პრინციპში ეს უბრალოდ ხაზმას ხაზგას მეთვითყვი ის რომ ხაჯიმბა არის მოსკოვის პროექტი ავტომატურად აღნიშნავს რომ ან ქობი იყო ანტირუსული პროექტი. ამ შემთხვევაში შესაძლოა აქ ასეთი მოსაზრება გამოიკვეთა უფრო ჩვენი პირ განსაკუთრებით პირველ ბლოკს ჩვენი გადაცემის რომ უფრო ან ქობი შეგვიძლია განვიხილოთ უფრო როგორც პროაფხაზური პროექტი პროაფხაზური იმგაგებით რა გაგებითაც აფხაზებს ესმით აფხაზეთა დამოუკიდებლობა და დამოუკიდებელი სახელმწიფოს შექმნის პერსპექტივას თუ შეიძლება საქმის ამაშია რომ რეალურად ეს პროექტი რომელსაც წარმოადგენს ანქობი და კიდევ რამდენი ბევრი ადამიანი პრინციპში აფხაზეთში მას არ აქვს ხანგძლივად ესეთი ხანგძლივადიანი ცხოვრების იმიტომ რომ კიდევ მეორე ეს პროექტი მუშაობდა სანამ აფხაზების შიდა მობილიზაცია მოდუნად ხდებოდა რაღაც ანტიქართულ კონტექსტში მას შემდეგ რაც ეს კონტექსტი მოიხსნა კიდევ მეორე ფიმავე. ანუ აფხაზეთში თუნდაც დამოუკიდებლობის იდეა არ არის უკვე პოპულარული თქვენ ამის თქმა. არა, მე ამის თქმა არ მინდა, მე მომავ ფიმას რომ დამოუკიდებლობასთან ერთად შექმნა ის რასაც state building-ი ქვია არა, რეალური სახელმწიფო ინსტიტუტები იმ ობიექტურ პირობებში რაც აფხაზებს აქვთ, არის პრაქტიკულად წარმოუდგენელი, ხო? აი ჩვენი ვით რომ შევადაროთ ელემენტარული 20 წელია ვაშენებს სახელმწიფოს აღიარებულები ვართ, გვაქვს უამრავი საერთაშორისო მხარ დახმარება პირდაპირ, არაპირდაპირ ფინანსური საექსპერტო და ასე შემდეგ, ხო? ამ ფონზე ძლივ-ძლივს გავდივართ გარკვეულ ტრანსფორმაციის გზას ჩვენ. აფხაზეთში იმავე დემოგრაფიული სურათიდან, იმავე არაღიარების კონტექსტ, აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, გადაწყვიტონ ის ამოცანა, რაც მათ როგორც სახელმწიფო უნდა გადაწყვიტონ, ეს არის ფაქტიურად წარმოუდგენელი ამოცანა. ეს ილუზია აფხაზეთში არსებობდა, დღემდე რჩება, მაგრამ სულ უფრო და უფრო მეტი იმედგაცრუება აი ამ აიმასთან დაკავშირებით. ანუ შეიძლება ასე ვთქვათ, ასეთ დასკვნას გამოვიტანოთ, რომ ეს გადატრიალება შესაძლოა იყოს უფრო თუ შეიძლება ასე ვთქვათ, პრაგმატულად მოაზროვნე ნაწილის ასე ვთქვათ მეერ ძალაუფლების ხელში აღება, რომელსაც არ ჯერა იმისი, რომ შეიძლება აფხაზური სახელმწიფო აშენება და უკვე საუბრობს დაუშვათ პირდაპირ. რაღაცა ნაწილი ოპოზიციული ლიდერებისა, რა თქმა უნდა, მეხუთმე რომ რაკი შეიცვალა საერთაშორისო კონტექსტი, ყოველ შემთხვევაში პოსტსაბჭოთა სივრცეზე კონტექსტი უკრაინის შემდეგ, ბარემ აქ და ახლა ჩვენც ხომ არ ვისარგებლოთ ამითი, ხო? ბუნებრივია მათ საწყის ეტაპზე არანაირი გარანტია არ ქონათ, თუნდაც იმისი, რომ ანქობი ესე მალე დათმობდა თავის პოზიციებს. თუმცა ნუ კიდევ მეუბნებ გარკვეული მოტივაცია რა თქმა უნდა ამ ყველა ამ შემთხვევაში ალბათ უნდა შეიძლება ვივარაუდოთ ისიც რომ შესაძლოა მართლაც დადგეს დღის წესრიგში ან ყოველ შემთხვევაში დააყენოს ამ ძალებმა დააყენონ დღის წესრიგში პირდაპირ შეერთება როგორც არაერთხელ ითქვა უკვე განსაკუთრებით მე ჩვენ დღეს ძირითად თემა რასაკურველი აფხაზეთია თუმცა ბოლო დღეების გამანძილზე საკმაოდ გამწვავდა სიტუაცია ცხინვალის მიმართულებითაც იქ სიები გამოქვეყნდა იქ განცხადება რომ არჩევნების შემდეგ დადგება საკითხი რუსეთთან შეერთების შესახებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საინტერესოა მართლაც ბატონო ალექსანდრე, მე თქვენ მინდა დაგისვათ შემდეგ კითხვა. რამდენად ელოდებით იმას, რომ დაუშვათ ყირიმის პრეცედენტი ან სცენარი შესაძლოა განვითარდეს ამ რეგიონში? იცით, მე უფრო მეც საფრთხებს ხედავ, რომ ეპიცენტრი ამ პრობლემების გადაინაცვლოს თბილისში. რა გაგიარეკია, რომ ესე იგი მე გავიხილავ ამ პრობლემატიკას საერთოდ როგორც უშუალოდ ორ დიდ უშუალებელ სისტემას შორის ბრძოლას,
გავლენისათვის. დღეს ჩვენ ვართ ძალიან რთულ სიტუაციაში საქართველოს. ერთი მხრივ ჩვენ ვაგრძელებთ გზას ევროატლანტიკური მიმართულებით. მალე ხელი უნდა მოეწეროს ხელშეკრულებას ევროკავშირთან. Да, эсу ყველაფერი თავისთავად, თითქოს და პოზიტიური და ბუნებრივი არის, რომ ჩვენი საზოგადოების განსაკუთრებული დიდი ნაწილი იბურძოდა და იბრძვის იმისთვის, რომ ჩვენ ევროპულ სისტემაში შევიდეთ. მაგრამ ჩვენ და გავაცხობთ კარგად, რომ ნებისმიერი უშუალოდ ზედმეტი ნაბიჯები მაგ მიმართულებით ახლა შეუქმნის საქართველოს სახელმწიფოებრივად საფრთხეს. რეალურად, ასე ვთქვათ, მოვლენები, რაც გავითარდა უკრაინაში და ის ვითარება, რაც არის აფხაზეთში და ცხინვალში, არის ერთი უშუალოდ პიესის სხვადასხვა ნაწილები. საუბარი არის იმაზე, რომ აი ამ გლობალური ძალების დაპირისპირების პროცესში ჩვენ არ დაგვჩვა თავისუფლების ხარისხი იმისთვის, რომ დამოუკიდებლად ვიმოძრაოთ. ჩვენ თუ შევტრიალდებით მარჯვნივ, მივიღებთ დარტყმას მარცხნიდან, ჩვენ თუ შევტრიალდებით მარცხნივ, მივიღებთ დარტყმას მარჯვნიდან. ამიტომ სიბრძნე და დიდი უშუალოდ ყურადღება პოლიტიკოსების უნდა იყოს გამახვილებული იმაზე, თუ როგორ გამოუძროთ ჩვენ აი ამ საშინელი ვითარები და რა ვითარებაშიც გეოპოლიტიკურ სიტუაციაში აღმოჩნდა დღეს საქართველო. აფხაზეთი, ეს არის საქართველოს ნაწილი, მე ესე ვფიქრობ, მე ესე აღვიქვამ, და ესე იგი საქართველოს ტერიტორიაზე მოხდა განტკიცება ძალების, პრომოსკოვური ძალების. ესე იგი ორი ვარიანტი არის თვითონ აფხაზეთში, ნუ ცხინვალის თემა გასაგებია, იქ რედენტისტული ძალების დომინაცია იყო და სეპარატისტულ ძალებს არ ქონათ ისეთი ზეგავლენა როგორც აფხაზეთში, ამიტომ აფხაზეთი წარმოადგენდა რეალურ საფრთხეს და მოსკოვს სურსო მშვიდად განახორციელოს ის პოლიტიკა, რა პოლიტიკის გატარებასაც ის აპირებს. შესაბამისად, ორი ვარიანტი არის: ან დაუშვათ ეს ძალები მოილაპარაკებენ და მოიფიქრებენ და შექმნენ რაღაცა კოაბიტაციურ გარემოს, რაშიც მე ძალიან დიდი ეჭვებარება, იმიტომ რომ დემოკრატიული კულტურის ნაკლებობა, მოსკოვის მადა და იმათი უშოთ სეპარატისტების შესაძლებლობები დღეს არის მინიმალიზირებული. მე დავამატებ იცით იმას, რომ სეპარატისტები, როგორც ასეთი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მოვლენა, იყო, ასე ვთქვათ, საკმაოდ სასურველი მოლაპარაკების მხარე თბილისის ხელისუფლებისათვის. მაშინაც ერეტისტებთან საუბარი ბევრად უფრო რთული არის, თუ საერთოდ შესაძლებელია. გასაკვირველია. აქედან გამომდინარე, მინდა აღვნიშნო, სეპარატისტები ასევე მისაღები მხარე იყო ევროპული სტრუქტურებისთვის. იქ იყო გარკვეული პროცესები, სადაც ისინი ერთვებოდნენ და ევროკავშირი შეერთებულ შტატებს დიდ ძალისხმევას ხარჯავდა იმისთვის, რომ პრაქტიკულად დაემყარებინათ კონსტრუქციული ურთიერთობა და გამოძიოდათ ეს პროცესი. ამან დამატებით შეაშინა რუსეთის ფედერაცია, ბუნებრივია. და გამომდინარე აქედან, მე უბრუნდები იმასეთიც დავიწყეს მეორე უშუალოდ ბლოკიჩევის საუბრის, რომ მე ვხედავ საფრთხე. საფრთხე იმაში მდგომარეობს, რომ საქართველოს საზოგადოებაც არის გახლეჩილი ძირითადად ორ ნაწილად: პროდასავლური ნაწილი და უშუალოდ პრომოსკოვური ნაწილი. ეს ჩვენ უნდა ვაღიაროთ. ჩვენ ვერ ვიმ და ვერ ვიარსებთ, ასე თქო, დახუჭული თვალებით და იმის უარყოფით, რომ მხოლოდ ერთი პოლიტიკური ძალა არსებობს საქართველოს ტერიტორიაზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვართ ისეთ მდგომარეობაში, რომ უნდა მოვძებნოთ მესამე ვარიანტი და ამისთვის საჭირო არის ინტელექტუალური ენერგია გარკვეული. ჩვენი პოლიტიკის დღევანდელი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ საქართველოს პოლიტიკური ელიტა იმყოფება ინტელექტუალურ კრიზისში. საქართველოს პოლიტიკურმა ელიტამ წლების განმავლობაში ვერ შექმნა პოლიტიკური პროექტი, ისეთი პოლიტიკური პროექტი, რომელიც საფუძვლად დაედებოდა საქართველოს სახელმწიფო ნაციონალურ უსაფრთხოებას. დღესაც ესეთი პროექტი არ არსებობს. დღევანდელი ხელისუფლება კარგად თუ ავად აგრძელებს იმ გზას, რა გზასაც ადგა პრაქტიკულად წინა ხელისუფლებები. თუ ჩვენ არ შევცვალეთ ეს გარემო, თუ ჩვენ ინტელექტუალური უშუალოდ ელემენტი დამატებითი არ ჩავთეთ აი პროცესში, ჩვენ გაგვიჭირდება. უფრო მეტსაც მოგახსენებთ, თუ ჩვენ არ ჩავთეთ დიასპორალური ინტელექტუალური რესურსი, იმიტომ რომ ჩვენი ადგილობრივი რესურსი, ლოკალური რესურსი ამას ვეღარ ახერხებს, თქვენ ხედავთ, როგორ ერთვება დიასპორალური ძალები საქართველოს პოლიტიკაში. ბატონო ბიძინა ივანიშვილიც დიასპორალური ძალის წარმომადგენელია. და სხვა ბევრი პოლიტიკოსი, ვაშაძე მაგალითად, რომელიც იყო ჩვენი უშუალო საგარეო საქმეთა მინისტრი, სალომე ზურაბიშვილი მაგალითად, ასე შემდეგ. ანუ რესურსი ჩვენ გვაქვს, უბრალოდ პრობლემა არის ამ ადამიანური და ინტელექტუალური რესურსების ოპტიმალური მართვის. ისეთი მართვის, რომელიც ჭირდება დღეს საქართველოს უსაფრთხოებას. გასაგებია. ძალიან საინტერესო საკითხს შეეხეთ იმასთან დაკავშირებით, რომ სეპარატისტები შესაძლოა იყოს, სეპარატისტული დაჯგუფება შესაძლოა იყოს უკეთესი მოლაპარაკების მხარე თბილისისთვის, ვიდრე ირიდენტისტები, ანუ ადამიანები, რომლებიც არა გამოყოფას, არამედ
არა გამოყოფას დამოუკიდებლობისთვის, არამედ გამოყოფას სხვა სასურველი, მაგრამ ნებისმიერი მოლაპარაკება. უფრო სასურველი. უფრო სასურველია ნებისმიერი მოლაპარაკება ერთ მხარესთან, სეპარატისტებთან. ჩვენ ვერ მიგვიყვანს პრაქტიკულად შედეგამდე. იმიტომ რომ თვითონ მოლაპარაკების პროცესი უნდა იყოს ლეგიტიმური. მოლაპარაკების პროცესში უნდა მონაწილეობდნენ როგორც სეპარატისტები, ისე ირედენტისტები. აქ ჩემი მეგობარი არის ბატონი თენგიზი პაჭკორია, ენციკლოპედია, ესე იგი აფხაზეთის უახლოესი ისტორიის როგორც მინიმუმ. მე დარწმუნებული ვიყავი და ვარ, რომ თბილისის მთავარი შეცდომა მდგომარეობდა იმაში, რომ თბილისი გაუტოლდა სოხუმში არსებულ პოლიტიკურ რეჟიმს და დაიწყო დუალისტური მოლაპარაკების პროცესები პრაქტიკულად მათთან. მას შემდეგაც 1996 წლის საპარლამენტო გადაწყვეტილებით დაფიქსირებული იყო 17 აპრილის გადაწყვეტილებას გულისხმობდა კონფლიქტის მხარეები. კონფლიქტის მხარეები მაშინ არძიმბას ხელისუფლება, ნადარეიშვილის ხელისუფლება და ასე შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ რამდენად ის იყო ლეგიტიმური და რამდენად ეს არც ერთი პოლიტიკური რეჟიმი აფხაზეთში არ იყო ლეგიტიმური. იმ ლეგიტიმურობის ხარისხის ხო რომ ეთქვას რომ ესე იგი მე აფხაზეთის მთავრობა ვარ და მე აფხაზეთის პარლამენტი ვარ. ამიტომ რეალური რეალ პოლიტიკიდან გამომდინარე ფაქტორები და აქტორები ესე იგი პოლიტიკის უნდა ღებულობდნენ მონაწილეობას ამ პროცესში. ჩვენ უნდა გადაწყვეტილება მივიღოთ ასეთი ხარისხის. ან ჩვენ დამოუკიდებლად მათთან ერთად ვითანამშრომლობთ და შექმნით საერთო კონცეფციას ერთმანეთთან მიმართებაში უსაფრთხოების და ბუნებრივია ამ პროცესში იყოს ჩართული გეოპოლიტიკური მთავარი აქტორებიც, მაგრამ იმისთვის რომ ეს მოხერხდეს, ფორმატი არის შესაძლებელი. ისაც ხდება ჟენევის ფორმატში დღეს, ისაც ხდება საერთოდ მოლაპარაკების პროცესში, ჩვენ ამას მივეცით ადეკვატური შეფასება, ეს არის ფსევდო სამშვიდობო პროცესი და არავითარი უშუალოდ არასამშვიდობო პროცესი. გასაგებია. ბატონ თენგიზ, მე მინდა ისევ დაუბრუნდე კითხვას, რომელიც რამდენიმე წუთის წინ დავსვი, საინტერესო საკითხია და გარკვეულწილად ეხმიანება იმ განცხადებას, რაც სეპარატისტულ და ირედენტისტულ ძალებს შორის განსხვავებასთან დაკავშირებით თითქოს აქ ქართველმა ექსპერტებმა, რამდენიმე პოლიტოლოგმა ყოველ შემთხვევაში ასეთი მოსაზრება განავითარეს ამ დღეებში, რომ ანქვაბი შეიძლება იყო უკანასკნელი ლიდერი აფხაზეთის, რომელთანაც შეიძლება და მოლაპარაკება, დალაპარაკება თუ შეიძლება ასე ვთქვა. თქვენ მესმის ეს კითხვა და ვიცი ვინ ამბობს ამას, ის ხალხი ვინც კარგად იცნობს ანქვაბს, იმას აღიქვამდა რომ ის არის სიტყვის და საქმის კაცი, პირდაპირი, პრაგმატული. ახლა როგორ გითხრათ? ამაზრები ჩვენ საკმაოდ ბევრი შევიტყვით, აი თუნდაც ამ დღეების განმავლობაში, ალბათ უმჯობესია თუ ვისაუბრებთ უკვე იმ ხალხზე, ვინც მოდის. გეტყვით. თქვენ არა მესმის. გარასას ამბობთ. ამაზრს ლობირებენ ის ადამიანები, ვინც თვლის როგორც მე, რომ ანქვაბი აფხაზებში იყო როგორც პელე. ფეხბურთში რაინდი, რომელიც მოულოდნელად წავიდა ფეხბურთიდან, ჯერ შეეძლო მას 3-4 წელი, ანქვაბმა სიურპრიზი გაუკეთა თავის მოწინააღმდეგებს და მათ შორის ძალიან დიდ ძალებს. მათ უნდათ მისი სისხლის ღრაში რეჟიმში გადაყვანა და ისი გაშვება. ან ფიზიკური ლიკვიდაცია ამ დიდ სისხლის ღრაში. როგორც ზურა პაჭფის მაგალითად. დიახ, აჯბა მოკლეს, მაგრამ რომ აჯბას მე ვეუბნებოდი რომ შენ აუცილებლად მოკლავენ მეთქე, ერთხელ ხუმრობით ვთქვა, იმიტომ რომ ისეთ რამეებს ამბობდა და წერდა 99-2000 წლებში, პირდაპირ აბრალებდა კრემს, იმას და სხვებიც ეუბნებოდნენ რომ ცოტა ლავირება დააკეთე, იმიტომ რომ ძალიან წარეთ. ის აკრიტიკებდა საქართველოს ხელისუფლების პოზიციას, მაგრამ ეუთოში რომ დაიწყო მუშაობა, მანამდეც ეგონა რომ რადგანაც ეუთო სისტემაში მუშაობს, არ მინდა ხოლმე ის გავაგრძელო. მოდი და იმ ხალხზე ვისაუბროთ. მე არ ვფიქრობ რომ სხვა პოლიტიკოსი ვინც მოვა მათ დეფაქტო ხელისუფლებაში მათთან არ შეიძლებოდეს მე საუბარი, იმიტომ რომ გააჩნია როგორი სიტუაცია იქნება ფონი, მაგრამ აქ საუბარი იმაზე რომ მე მინდა კარგად გაიგოს მოსახლეობა. პირდაპირ გეტყვით. ქართველებში ასეთი დონის პოლიტიკოსი და პიროვნება 90-იან 2000 წლებში არ იყო. მას უბრალოდ პატარა ტერიტორია, პატარა რეგიონი ჰქონდა გარკვეულწილად, ხო? და იმიტომ ასპარეზი არ ჰქონდა, ლეგიტიმიზაცია არ ჰქონდა, არ ჰქონდა აღიარება მსოფლიოში და ასე შემდეგ. მან გაუკეთა სიურპრიზი მოწინააღმდეგებს და არიდა თავი, იმიტომ რომ არ უნდა და სისხლის ზღვა. და მე ვეთახმები აზრს, რომ ანქვაბი არ წავიდოდა ისეთ რამეებზე, მათ შორის ომის გაჩაღებაზე, ან კონფლიქტის პროვოცირებაზე, ახალ კონფლიქტების
საქართველოს წინააღმდეგ. იმიტომ კი არა რომ ქართველები უყვარს, არავითარ შემთხვევაში. მას არ უნდა დაეს აფხაზეთისთვის და აფხაზებისთვის. 2008 წელს იყო დიდი მცდელობები, რომ ის კონფლიქტი, ის ომი, რომელიც მოხდა ცხინვალის რეგიონში და აქეთ უკვე დაწყებულიყო აფხაზეთიდან, მაგრამ ბაღარშმა და ანქვაბმა ყველაფერი გააკეთეს ძალიან ოსტატურად იმისათვის, რომ აეცილებინათ იქ ეს დაწყება. რაც ეკრო, რაც მათ შეეძლოთ. იმიტომ კი რომ ქართველებზე ზრუნავდნენ. არა, თავისთავად აფხაზებზე ზრუნავდნენ. გასაგებია. მე არ გამოვრიცხავ, რომ ახლა სიტუაცია რომ თქვა აგვისტოში, ახლა ანქვა რომ წამოაყენოს თავისი კანდიდატურა. აუცილებლად მოიგებს. რომ უზარმაზარი ხარდაჭერა აქვს მას და 2013 კაცი მოწინამდე კი ყოველთვის შეგროვდება იმ 60,000-იან ან 100,000-იან, 150,000-იან დღემდე აფხაზეთში. და შეიძლება მოხდეს ისე, რომ რასაკრული ასეთი დონის ლიდერი, დე ფაქტო ლიდერი რასაკრული არ იქნება, როგორც ფეგურჩი ისე პოლიტიკაში ამას დრომ და მომზადება გაზდა უნდა ასე შემდეგ, მაგრამ ერთი მე და გითხრათ კიდევ ეს ჩვენი საზოგადოებისთვის. ასეულობით ადამიანი გადაარჩინა ანქვაბმა ომის დროს. აფხაზები და ქართველები. თავისი პირადი ავტორიტეტით. ასეულობით ადამიანი გადაარჩინა სხვადასხვა სიტუაციებში. ტყვეებიდან დაწყებული სამოქალაქო პიროვნებების და პიროვნებით დამთავრდა. გასაგებია. მომავალში მე მაინც ვფიქრობ, რომ ასეთი საფრთხეები რასაკრული არსებობს. საშამ კარგად ივაპარაკე ზუსტად. რომ ეს არის თუ საქართველოზე იქნება ზეწოლა ამ ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით, ის იქნება სულ სხვა ფორმის ვიდრე უკრაინაზე და შეიძლება ერთ-ერთი მეთოდი იყოს აქტივაცია ამ რეგიონების რაღაცა ფორმით ზეგავლენა, სულ სხვანაირად ზეგავლენა იყოს. შეიძლება მოსკოვა ისეთ რამეებს შეთავაზოს საქართველოს ხელისუფლებას, რომ ჩვენ ძალიან გაგიკვირდება იმისათვის, რომ არ იქნება უწახვალთ ნატოში. როგორც ამას გაძლებ. ეს არ არის გამორიცხული კონფლიქტები. გასაგებია, დიდი მადლობა. აი ამ ნატოს საკითხს საუცხობლად დაუბრუნდები ჩვენი საუბრის ბოლოს, თუმცა მანამდე მინდა გიორგის დაუსვა კითხვა. ბატონ გიორგი, ჩვენ უკვე რამდენიმე დღეა საუბრობთ ამ საკითხზე ანქვაბთან დაკავშირებით და ქართულ ექსპერტულ წრეებში და არამხოლოდ ექსპერტების და პოლიტოლოგების წრეებში, არამედ ზოგადად იკვეთება ესეთ შტაბი სტილიბო, რომ ანქვაბი იყო პრინციპში მოთ პირდაპირ აი ასე თქვა, თუ შეიძლება ესე შინაურობად რომ თქვა, არც ისე ცუდი ადამიანი, მოთ ასე თქვა, რამდენადაც შეიძლება ეს გამოთქმა გამოვიყენოთ პოლიტიკოსთან მიმართებაში და მასთან ის იყო სიტყვის კაცი, რაინდი, თავისი ხალხის პატრიოტი ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა რატომღაც ეს ასეთი შეფასებები ჩვენ არ გვესმოდა აქამდე, სანამ იგი ძალაუფლებას დაკარგავდა. ამ ფონზე მე ცოტა პროვოკაციული კითხვაც მინდა დავსვა, ხომ არ გეჩვენებათ თქვენ, რომ თუ კი ეს მართლა ყველაფერი ასეა, მაშინ ჩვენ აი ეს წლები ხო არ გეჩვენებათ, რომ არის დაკარგული შესაძლებლობების წლები ერთგვარ და აი ამ ადამიანთან მოსალაპარაკებლად თუ შეიძლებოდა ამ ადამიანთან რაღაცეებზე შეთანხმება, თუნდაც სრულ პატარა საკითხებზე, თუნდაც ძალიან ელემენტარულ საკითხებზე, ძალიან ისეთ ჰუმანიტარულ საკითხებზე თუნდაც. ძალიან კარგი კითხვა და სწორი შენიშვნა. Ну, რა შეიძლება ითქვას, რაც შეეხება დაკარგულ შანსებს და ხელიდან გაშვებულ შანსებს, ეს არ დაწყებულ არც ანქობის რასაკვირველია, თუმცა ჩვენ ვეწავალთ 90-იან წლებში. არა, როგორ 90-იან წლებში, 2006 წელში იყო ძალიან საინტერესო დინამიკა პირველ ნახევარში, როცა იგივე სერგეი შამბა რომ ეს დღეს ოპოზიციო ჩამოსული გვახსოვს გავხსენოთ ეს სხვადასხვა გიორგი ხაინდრავასთან ერთად. მოკლედ ამ პროცესს ახასიათებდა ესეთი აღმავალი და დღეს აშკარაა რომ ალბათ ყველაზე ესეთი მძიმე ვითარება და ეს კონტექსტი არსებითად მაინც განსაზღვრა 2008 წელმა სამხრეთ ოსეთის მიმართულებით არსებულმა პრობლემებმა, რომელსაც მოყვა შემდეგ კოდორი და ამავდროულად აფხაზეთის აღიარებას. მას შემდეგ, ნუ საქართველოს თბილისში უფრო სწორად ხელისუფლებაში იყო მიხეილ სააკაშვილი, რომელსაც უშუალოდ მოუწია, ესე იგი, აი სამხედრო მოქმედი, ანუ ის იყო ნამდვილი ანტიგმერი მათთვის, თქვათ, როგორც სახელმწიფოს ცხინვალისთვის და ამაზრით ბუნებრივია ის არ იყოს საუკეთესო მხარე მოლაპარაკებებისთვის, პლუს ამას როგორც წესი მიუხედავად იმისა რომ აფხაზეთის ტერიტორიაზე არ ყოფილა სამხედრო მოქმედებები, გარკვეული დრო არ იყო საჭირო იმისთვის რომ და მოლაპარაკებებმა რაღაც შინაარსი და დინამიკა და მართლა ისეთი პოზიტივი შეიძინოს.
ამდენად ანქვაბის ეს პიროვნული შტრიხები, რომელიც როგორც ეს მნიშვნელოვანია ხოლმე, როცა კონფლიქტები აქვს საქმე. არ ხოლმე პიროვნულია, თუნდაც აი იგივე კონცეფციური, აი თუნდაც კონცეპტუალური თვალსაზრისით მე ვფიქრობ, რომ იმავე შამბასგან განსხვავებით ის სულაც არ იყო ესეთი მაინდამაინც ღია და მოქნილი პოლიტიკოსი, როგორც შიდა აფხაზურ კონტექსტში ესეთ თბილისთან მიმართებაში. მისი ძლიერი მხარე იყო ისევ და ისევ, ის იყო სიტყვის კაცი, როგორც უკვე აღნიშნეს და მას შეეძლო რაღაცაზე თუ შეთანხმდებოდი, საუსებად გააკეთებდა ამას და შეთანხმების ნაწილი შეიძლებოდა შეენახა ზუსტად ისე, როგორც მას ესე როგორც იქნებოდა პირობა, ხო? აქ ჩვენი ამოცანა რა არის, თუ დიალოგზე ვლაპარაკობთ, აშკარა იმავე ხარ ჯერ კიდევ შარშან ოქტომბერში ერთ-ერთმა ძალიან გავლენიანმა აფხაზმა მითხრა, რომელიც არის ომის გმირი და ასე შემდეგ, იქ მოქმედი ბიზნესმენია, ეს რომ მითხრა, რომ ნუ ანქვაბს პრაქტიკულად არ აქვს შანსი, რომ დაამთავროს სათავის საპრეზიდენტო ვადა. ამიტომ ჩვენთვის ამოცანა კი მესმის, რომ ანქვაბი პიროვნულად შეიძლება მისაღები ტიპაჟი ყოფილიყო, მაგრამ ამოცანა რაც შეიძლება მყარად მყოფი ლიდერი აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლებაში. რას გულისხმობ? მათ შორის შიდა აფხაზურ კონსოლიდაციასაც. იმიტომ რომ სამწუხაროდ გამომდინარე აი პოლიტიკური კულტურიდან, ნაციონალიზმის არსებული ფორმებიდან, აფხაზეთში მთავარი დღისწესრიგი პოლიტიკის სამწუხაროდ ამ დღისწესრიგის შემქმნელი თემა არის, ეს არის ნეგატიური მობილიზაცია ანტიქართულ კონტექსტში, რა. ამ ფონზე ანქვაბს თუ რამეზე ურტყავდნენ, იყო მათ შორის სწორედ გალის საკითხი, პასპორტიზაცია და ასე შემდეგ. მეტად რბილ დამოკიდებულებას ისახავს. ამიტომაც ჩვენ გვჭირდება, რაც შეიძლება, მყარად მყოფი ლიდერი სოხუმში, იმისათვის რომ მან გაბედოს გარკვეული არაპოპულარული ნაბიჯები და თუმცა ცხადია თბილისი ჭირდება ამავე დროს გადააზრება ბევრი რამის, რა. ჩვენი პოლიტიკის და ასე შემდეგ. ფიქრობ, რომ ოქტომბრის შემდეგ თბილისში ამხრივ საკმაოდ ადეკვატური ვითარება შექმნილი. ნახოთ რა იქნება სოხუმში. აქ ანქვაბი უკანასკნელი, ანუ ანქვაბის ფიგურაში კი არ არის საკმე, შესაძლოა და ეს არის ნამდვილი პრობლემა და გამოწვევა, რომ ანქვაბი იყოს უკანასკნელი აფხაზი ლიდერი იმ მინიმალური თავისუფლებებით, რომელიც ანქვაბს ჰქონდა არჩევიდან რამოდენიმე წლის მანძილზე, აგერ ვუშინგტონამდე, რა. იმიტომ რომ ნუ თავისუფლებას გულისხმობთ მოსკოვიდან თავისუფლებას. ხო, ნუ ცხადი ამას გულისხმობ. ამაზეც ვითქვა უკვე, რომ აი მე შორს ვარ იმაზ რისგან, რომ რუსეთს აქ ქონდა რაღაც გამიზნული სტრატეგია იმისი, რომ ბარემ აფხაზეთი და ასე შემდეგ, ბუნებრივია, მაგრამ რაღაცა კონტექსტით რაღაც კონტექსში შეძულებული გახდა ემოქმედა, თუმცა ეს კონტექსტი იყო შიდა აფხაზური, როგორც უკვე აღნიშნე. და ერთს ვიტყვი აქვე და მალ მოკლედ დავასრულებ, ანუ მე შორს ვარ იმაზ რისგან, რომ რუსეთს აწყობდეს სრული დამოკიდებულება რაღაცნაირად, ესე იგი რუსეთისთვის ამოცანა დღეს ბევრად მისაღებია ეს პოლიტიკა, როდესაც სრულად აფხაზური ელიტას და მოსახლეობას არის მის მიმართ მასზე ჩამოკიდებული და შესაბამისად მის მიმართ ლოიალურად განწყობილი. იმ შემთხვევაში თუ რუსეთი გადადგამს იმ ნაბიჯს, რომ თქვათ შეიერთებს აფხაზეთს, რაც არ არის საერთო აფხაზური განწყობა, ხო? ამით ის ავტომატურად დამატებით ცენტრიდან უძალებს იჩეს იმავე ჩრდილოკავკასიის კონტექსტში, იმავე ჩრდილოკავკასიური წინააღმდეგობის მოძრაობის კონტექსტში. ასე რომ ლოგიკის თვალსაზრისით მე მგონია რომ არ მიიღებს, ანუ მე მგონია რომ არა გადაწყვეტილებას არ მიიღებს, მე მგონია რომ დღეს უბრალოდ გამომდინარე იქიდან, რომ ეს თემა მოსირებს, ის მოხდა რაც მოხდა, იქნება გარკვეული აი სიმულაციური ეფექტის მომტანი დამატებითი რაღაც ხელშეკრულებები, რომელიც რეალურ დე-ფაქტო ვითარებას რაც დღეს გვაქვს არ შეცვლის. ანუ აფხაზეთი არ გახდება არც წევრი, ანუ რაღაც რუსეთის ფედერაციის ნაწილი და ასევე შეუძლებელია რომ ის გახდეს საბჭო კავშირის და შესაბამისი დეპოზიტი. ამასთან დაკავშირებით უკვე ვისაუბრეთ, დიახ და ალბათ ყოველთვის პირადად ჩემი აზრიც ასეთია, რომ ალბათ ამ მიმართულებით არ უნდა ალბათ ამ მიმართულებით არ განვითარდება მოვლენები საბჭო კავშირის წევრობას გულისხმობ. საინტერესო გეთახვით განთქვით, რომ მანამდე ამას არავინ არ ამბობდა. მე ვიცი რამდენიმე პოლიტიკოსი, მათ შორის დეპუტატები, ყოფილი დეპუტატები ამბობდნენ ამას 2007-ში, 8-ში, 9-ში, ექსპერტებიც, ვინც იცნობდა აფხაზეთის სიტუაციას, მათ შორის საზოგადოებამდე ეს ინფორმაცია ასე ინტენსიურად არ მოდიოდა. შეიძლება ეს ბუნებრივიც არის. ეძახდნენ მარიონეს, გეუბნებოდი ყველა კოლეგებს, პოლიტიკოსებს. ნუ დაუძახეთ ანხავს მარიონეს. ყველაზე ხშირად გამოყენებადი სიტყვა არის ჩერნოლოგია, მაგალითად ქართული
პოლიტიკური და თუნდაც ექსპერტული და სამეცნიერო წრეებიდან უფრო ხშირად გაცილებით სიტყვა მარიონეტი, ვიდრე ის სიტყვები, რომელსაც ხსენებთ. და თვითონ ვურეკავდი ბერ კოლეგას, პოლიტიკოსებს. იცნობთ, იცით ვინ არის. თუმცა გამოდის. ნუ დაუძახეთ ამ და მარიონეტი. არც ისეთი მარიონეტი ყოფილა და უფრო დაუშვათ და გაცილებით ამოკიდებელი ყოფილა მოსკოვისგან, ვიდრე ეს ამ გეოპოლიტიკურ სიტუაციაში ის მეც ვერ გააკეთებ. მან თავი გააკეთა, რომ შეაჩერა იმ ანტიკართული აგრესიის უდიდესი ნაწილი. მე არ შემიძლია დღევანდელი საუბარი დავასრულო ზოგადად ამ კვირის განმავლობაში მიმდინარე სხვა თემებზე საუბრის გარეშე, რომელიც ამ თემასთან ალბათ რასაკვირველია კავშირშია. მე მინდა ნატოსთან დაკავშირებით კითხოთ ბატონო ალექსანდრე, ბევრმა ცოტა ასე ვთქვათ შემაშფოთებლად აღიქვა ანგელა მერკელის განცხადება გუშინ დელი განცხადება, რომ უილსის სამიტზე არ იგეგმება მაპის მინიჭების საკითხი და უფრო მეტიც არსებობს სხვა მეთოდები და სხვა ასე ვთქვათ საშუალებები, რომ დაფიქსირდეს საქართველოს მიერ მიღწეული პროგრესი. ეს იმ ფონზე, როცა საქართველოში ყოველდღიურად იზრდებოდა და იზრდება დღემდე მოლოდინი ამ სამიტის მიმართ და ასე ვთქვათ ერთგვარი ტესტიც არის ეს წარმატების, ასე აღიქმება ყოველ შემთხვევაში საზოგადოების უდიდეს ნაწილში. თქვენ როგორ შეაფასებთ? ხო, ცით ჩვენი პრობლემა საზოგადოების 90-იანი წლების დასაწყისიდან მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენი საგარეო პოლიტიკა იყო ორიენტირებული იმაზე, დაასუკრავდით იმ პოლიტიკოსებს, ვინც მოახერხებდა საქართველოს გაერთიანება ნებისმიერ საერთაშორისო სტრუქტურაში და ეს ძალიან ცუდ ჩვევადა და გვეზადა ჩვენ. ანუ თვით მიზანი კი არ არის რომელიმე ბლოკში ან სტრუქტურაში გაერთიანება. თვით მიზანი ჩვენ უნდა იყოს ჩვენი უსაფრთხოების და მშვიდი გარემოს შექმნა. იმისთვის, რომ ანგელა მერკელის განცხადება იყო ძალიან ადეკვატური განცხადება ჩემი აზრით და ანგელა მერკელის განცხადება ჩვენ განვიხილოთ, როგორც ის, რომ საქართველოს უნდა ეძებოს საკუთარი დამოუკიდებლობის გამტკიცებისთვის დამოუკიდებელი დერეფანი. ჩვენი ემოცია როა ეს დერეფანი შექმნათ. რა არის ამისთვის საჭირო, ესაა ძალიან ხანგრძლივი დისკუსიის საუბარი. მეორე საკითხი, ესე იგი, ის, რომ უშუალოდ ის მოვლენები, რომელიც მოხდა უშუალოდ პრაქტიკულად აფხაზეთში, მე მინდა პოზიტიური თვალით დავინახო, იმიტომ რომ რაგინდ კარგი არ ყოფილიყო არძიმბა, უკაცრავად ანქვაბი, უშუალოდ ანქვაბთან ხელშეკრულებების საუკეთესო ვარიანტებიც კი ვერ განხორციელდებოდა. ეს ილუზია არის აბსოლუტური და ამ ილუზიაში ცხოვრობდა ისე, როგორც ნატოში გაერთიანების ილუზიაში ცხოვრობდა და ცხოვრობს ჩვენი პოლიტიკური ისტაბლიშმენტი. ეს სხვა სხვა ტიპის პროექტები და რაღაცეები გაერთიანება ილუზია თქვენი აზრით. ამ ეტაპზე ეს არის ილუზია. უფრო მეტიც ეს არის საფრთხე რეალურად. მაშინ რატომ საუბრობს ხელისუფლება, როგორც წინა ხელისუფლება, ისე დღევანდელი ხელისუფლება ფაქტიურად ყოველდღიურად იმაზე, რომ ძალიან მალე, ძალიან ახლო მომავალში საქართველოს გახდება. მე ამაზე გიპასუხეთ უკვე, რომ ესე იგი ჩვენ გაგვაჩნია პრობლემა ინტელექტუალური კრიზისის. საქართველოს ინტელექტუალური კრიზისის კი, ვიტყვი რომ ეს რა არის? მათ რომ ისაც უკრაინაში არის, ჩვენ ვერ შევქმნით ეროვნული პროექტი. ეროვნული პროექტი, რომელიც იქნება სტაბილური, ეს ინტელექტუალური კრიზისის შედეგი არის. ჩვენ პრაქტიკულად როგორც აიცით ბურეიდანელი, თქვენ ამბობთ რომ ჩვენ ხელისუფლებამ არიცის რომ ბურეიდანელი ვირის დილემა არსებობს, ესეთი ფსიქოლოგიაში, ესე იგი ბურეიდანელი ვირის წინ დადეს ორი ზვინი, ესე იგი ჯერაც უყურებდა, მერე მეორეს და მერე გარდაიცვალა შიმშილით, ესე იგი ვერც ერთი მიმართულებით ვერ დაიძრა და ვერც მეორე მიმართულებით. აი ესეთ მდგომარეობაში ვიყოფებით ჩვენც. ჩვენ პრაქტიკულად თავისუფლების ხარესხი გვჭირდება და ინტელექტუალური ენერგია იმისთვის, რომ გავთავისუფლდეთ აი ამ ჯაჭვებისგან და მოვნახოთ ჩვენი გზა. აქ ბევრი სხვადასხვა ვარიანტი, ბევრი სხვადასხვა ვერსია არსებობს, როგორ და რანაირად უნდა მოხდეს ეს. პირობს ჩვენ ამ და ვაღიაროთ ის, რომ ჩვენი საზოგადოება და მე ვთვლი, რომ ის ირედეტისტები იქნება თუ სეპარატისტები იქნება ცხივალში თუ სოხუმში, ისიც ჩვენი საზოგადოება. ჩვენ ერთ ორმოში ვართ ჩაგდებულები და ერთ ორმოში ხოცავთ, ასე თქვა დათა ფაშიას იმისი არ იყოს ეს კი, ეს ვირთხების აი სკანიბალიზმის, კანიბალისტურ პოლიტიკას უნდა შევეშოთ. სიყვარული თუ და ვიმოქმედოთ ერთმანეთის მიმართ. ეს არის რომანტიკული ჩემი რაღაც გრძნობების გამოხატულება, სხვანაირი გზა არ არსებობს. ჩვენ დავწმუნდით იმაში, რომ არსებობს გეოპოლიტიკური თამაში. აი გეოპოლიტიკური თამაში ჩვენ უნდა მივიღოთ ღირსეული მონაწილეობა. ნებისმიერი არაადეკვატური ქმედება ჩვენ ძალიან ძვირად დაგვიჯდება. უფრო ძვირად დაგვიჯდება, ვიდრე ჩვენ, ხო, ვიდრე ჩვენ დაგვიჯდა. უფრო ძვირად ჩვენ უნდა კარგად შევაფასოთ ეს სიტუაცია და ეს ვითარება. რა რეალური საფრთხეები არსებობს? და უნდა დავხუჭოთ და ილუზიაში არ უნდა ვიარსოთ. ეს დაავადება, რომელიც ჩვენ უშუალოდ შეგვიქმნეს, ხო, ძალიან საშიში არის. ახლა თქვენ ახსენეთ ეს გალელების თემა,
იქ პრობლემა მე ახლა კი ვიძახი პოლიტიკურ ლექსიკონით ვისაუბროთ, მაგრამ ზუსტად ის ძალები, რომელიც ცდილობენ გამტკიცებას თავისი ხელისუფლების სოხუმში და ცხინვალში და უფრო შორს, ხო? ისინი ცდილობენ, რომ ეთნიკურ ნიადაგზე დააბრუნონ კონფლიქტური დაპირისპირება და წარმოიშვას თემა აი ქართველების დაცვის, აი ზალკალიანმა გააკეთა განცხადება, მაგალითად პირველ რიგში ქართველები უნდა დავწ. ქართველებია იუნიონისტ დავიცოთ ჩვენ. იქ სწორად ითქვა, რომ ესე იგი სხვადასხვა ეროვნების ადამიანს შეიძლება გააჩნდეს სხვადასხვა დამოკიდებულება. ვინ რაიცი, ზანდეი სომეხი, რუსი თუ ებრაელი, რომელიც აფხაზში ცხოვრობს, ფიქრობს ანგივე თვითონ აფხაზი. თვითონ აფხაზებიც ეთნიკურად სხვადასხვა წარმოშობის არიან, იქ არის მეგრული ხაზი, იქ არის სხვადასხვა ხაზი სხვა. ამიტომ ესე იგი, ვინ როგორ ფიქრობს, ჩვენ ეთნიკურ ენაზე არ უნდა ვისაუბროთ, ის თამაში, რომელიც ჩვენ ყარაბახის კონფლიქტის შემდეგ ჩვენ შემოგვჩეჩეს აქ, არ უნდა გავაგრძელოთ. და ჩვენ პოლიტიკოსებს ეს უნდა ესმოდეთ და ჩვენ პოლიტიკოსებს ეს არ ესმით. იმიტომ რომ მათი პოლიტიკური განათლება პრაქტიკულად არ აძლევს საშუალებას, რომ ადეკვატურად შეაფასონ და ადეკვატური ლექსიკონი ვთქვათ გამოიყენონ აი ამ უშუალოდ კონფლიქტების და ამ პრობლემების შეფასების პროცესში. აუცილებელი არის ის, რომ ჩვენ თავი ავარდოთ ნებისმიერ ამ ეთნიზებს. ჩვენ 90-იან წლების დასაწყისში, ხო, ეს იყო ფსიქოლოგიური შეტევა, ეს იყო ფსიქოლოგიური აქცია, ეს არ იყო ხო მოსკოვიდან წამოსული, ეს უფრო გლობალური თამაშის შედეგი იყო. სადაც ჩვენ მოგვახვიეს ეთნიკური კონფლიქტის თემა. იმით როგორ მოხდა დინამიკა ამისი? ყარაბახის კონფლიქტი შეაფასეს ეთნიკურ კონფლიქტად. მერე გავიდა რამოდენიმე წელი და აღმოჩნდა, რომ ესე იგი თურმე ეს ეთნიკური და ეთნოპოლიტიკური კონფლიქტი იყო და ეს შეფასება მიიღო ეთნოპოლიტიკური კონფლიქტი. მერე არის ეგეთი ავტორი ემილ პაინი, რომელიც ხოშო შევარნაძის ასისტენტი იყო მოსკოვში, საკმაოდ აქტიური, მან შემოიღო თქვათ განმარტება პოლიტიკა ეთნიკური კონფლიქტი, რომ პოლიტიკური ეთნიკური, რომ პოლიტიკური ნაწილი ესე იგი წინ დააყენა და ასე. ჩვენ ეს უყველაფერი უნდა დავშოვოთ, თუ გვინდა რომ ესე იგი ეს დაშლილი და გაუბედურებული მანქანა აღვადგინოთ. მაგრამ ჩვენ თუ არ ვეცით ამავე დროს პატივი ოპონენტს, ეხლა მაგალითად ხანჯიბას ვგულისხმობ მე, პუტინს ვგულისხმობ, პატივს ემაში კი არ გამოიხატება, დიფერამბები უბღეროთ. უბრალოდ თავი შევიკავოთ ისეთი ლექსიკონისგან, რომელიც შესაძლებელი იყოს ჩვენთვისვე მავნე. ალბათ პოლიტიკური კულტურა ამას მოითხოვს, ჩვენი უსაფრთხოება მოითხოვს ამას, იმიტომ რომ მოლაპარაკების მაგიდასთან ჩვენ მათთან უნდა დავიდეთ. და მათთან პრაქტიკულად ჩვენ უნდა მივიღოთ საბოლოო სტრატეგიული გადაწყვეტილება. ხოლმე მათთან არა, მაგრამ ისინიც უნდა ღებულობდნენ მონაწილეობას. ხოლმე მაგ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ მდგრად გავითარებაზე ჩვენი ქვეყნის. სხვა ვარიანტი ეს არის სამოქალაქო ომის გაგრძელება საქართველოს ტერიტორიაზე სხვადასხვა ფორმებით. გასაგებია, მადლობთ. ბატონ თენგიზ, მომავალზე ვისაუბროთ მოდით. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენ ისაუბრეთ ხაჯიბას შესახებ, უფრო სწორედ ხაჯიბას შესახებ არ გისაუბრიათ. არ მისაუბრია. თქვენ ამ ქვეყნის შესახებ ვისაუბრეთ. გეტყვით. თქვენ როგორ ფიქრობთ, მომავალში რა შეიძლება მოხდეს? ნიშნავს თუ არა ეს ან ქვეყნის დამარცხება, მოდით ასე ვთქვათ პირდაპირ, ნიშნავს თუ არა აი ამ სეპარატისტული ან პროაფხაზური, ამოთ კიდევ შეიძლება ვთქვათ რამდენიმე ტერმინი შეიძლება გამოვიყენოთ, მაგრამ აი აზრი ფიქრობ გასაგებია. აი ამ იდეის საბოლოო დამარცხებას აფხაზეთში. რაც ეხება ხაჯიმბას, მე შორს ვარ იმ აზრებისგან, რომ ეს ასეთი ხაჯი და ასეთი პოლიტიკოსი და რაღაცები ასეთი ხმები იყო ბოლო დღეებში, რომ ამაზე მეტი რადიკალი არ არსებობს სოფლიოში და ასე შემდეგ. დაახლოებით 7-8 წლის წინ იყო მცდელობა მისი ჩართვის მოლაპარაკების პროცესში. მას ჰქონდა გარკვეული გავლენა თავის საზოგადოებაში, იმ ნაწილში, გარკვეულ ნაწილში. და მას უარი არ უთქვამს, როგორც მე ვიცი, მე ვიცნობ იმ ადამიანებს, ვისაც ჰქონდა მასთან, ქართველებს, ვისაც ჰქონდა მასთან პოლიტიკური ურთიერთობა, ადამიანური ურთიერთობა, ომამდე, ომის შემდეგაც იყო მცდელობა, რასაკვირველი ის უფრო მართვადი პიროვნება არის. მე შორს ვარ იმისგან, რომ ჩვენ ახლა დღეს-დღემდე ვანძღოთ შამბა ან ხაჯიმბა, ეს არ არის საჭირო არც ერთი კუთხით, ჩვენ შეიძლება გავაკრიტიკოთ, არ დავითანხმოთ, მაგრამ არის გარკვეული მომენტები. თვითონ ხაჯიმბა, როგორც თვითონ აი რუსულად ნიაბაიატი не может политика, ის არ აქვს ეს როცა სიმპათიები საზოგადოებრივ ნაწილში, მაგრამ მოხდა ისე, რომ ამ ტალღამ გამოიტანა ეს ძალა ზემოთ და ის გამოიყენეს როგორც ბირთვი იმისათვის, რომ გადაიყენებინათ ანქვავი, მაგრამ ინტელექტუალი და რბილი კაცი ანქვავს ვერ გადააყენებდა. საჭირო იყო უფრო რადიკალურად განწყობილი პიროვნება. მე არ ფიქრობ, რომ ის იქნება მთავარი ძალა აფხაზეთში
ფორმალურად შეიძლება იყოს, რეალურად არა, მაგრამ ამაზე არ არის საუბარი. აქ საუბარია აი ნატოსთან დაკავშირებით, რომ კითხეთ, იგივე განცდებია ეს პროპაგანდა ხომ მოქმედებს, რომ თუ საქართველო შევიდა ნატოში, აფხაზები ფიქრობენ, დავიღუპეთ, რა იქნება, აქ იქნება პოლიგონი, რუსეთ-ნატოს დაპირისპირება, საქართველოს ტერიტორიის ირგვლივ ამ რეგიონში და ისინიც ბევრჯერ უთქვამთ და მათ შორის ჩემთან საუბარში სხვადასხვა დონეზე, რომ რასაკვირველია მათთვის უფრო მისაღები იქნება, თუ საქართველო მიიღებს, სიტყვაზე ვამბობ, ნეიტრალური სახელმწიფო სტატუს ამერიკის, ევროკავშირის, გაეროს თანხობით და ეგიდით და პლუს რასაკვირველია მათთვის მნიშვნელოვანია, რომ რუსეთის მონაწილეობდეს ამერიკასთან, გაეროსთან, ევროკავშირთან საქართველოსთვის, სიტყვაზე ვამბობ, ნეიტრალური სახელმწიფო სტატუსის არამარტო გამოცხადებას, არამედ რეალურად შექმნას. და ამ შემთხვევაში არ გამოვრიცხავ, რომ აფხაზების გარკვეული ნაწილი, რომელიც ახლაც არ არის წინამდებ, რომ იყოს ერთად საქართველოსთან ფედერაციის, კონფედერაციის სხვადასხვა მოდულების და ფორმულების შიგნით უფრო აქტიურად იმოქმედებენ. აქ საშა მას თქვა და თქვენს თქვით და მე ბევრჯერ მითხვამ ზეწინა გადაცემებში, რომ 2008 წლამდე რამდენიმე აფხაზურ გაზეთში იბეჭდებოდა მასალები, რომ სოხუმში ახლაც არიან 2008 წლამდე ადამიანები, რომლებიც პირდაპირ ამბობენ, ჩვენ გვირჩევნია საქართველოსთან, ქართველებთან ყოფნა ვიდრე სხვაგან, ვიდრე ცალკე, რომ ცალკე არაფერი არ გამოგდის, არ გამიშვებენ და რეალურად ამას ვერ შევძლებთ, გვირჩევნია ქართველებთან, მიუხედავად იმისა, რომ იყო ომი, მიუხედავად იმისა, რომ ნაწილს მოსახლეობის, დიდ ნაწილს აქ შიში, რომ ქართველები აგვისტორდებიან, რევანშს აიღებენ და ასე შემდეგ. ამიტომ ასეთებიც არიან, მაგრამ ამისთვის საჭიროა მუშაობა და მუშაობა არამარტო შიგნით, არამედ სხვადასხვა დონეზე, მათ შორის გეოპოლიტიკურ დონეზე. მე არ ვამბობ, რომ ჩვენ უარი უნდა ვთქვათ ნატოზე ამ ეტაპზე, რომ უარი თქმა იმ მომენტში, როცა მეორე მხრიდან არაფერს არიღებ, არღებულობ, შეიძლება უფრო მავნე იყოს საქართველოსთვის, მაგრამ მანიპულირება იმით, რომ საქართველოს მოსახლეობის 80% მომხრეა ნატოში შესვლის, ეს არასწორი მიდგომაა. გეტყვით რატომ? 2008 წელს, როცა იანვარში იყო პლებისიტი საპრეზიდენტო არჩევნებთან დროს, ერთად 2008 წლის იანვარში ამ პლებისციტში მიიღო მონაწილეობა დაახლოებით იგივე რაოდენობა მამრჩევლების, რომლებიც საპრეზიდენტო არჩევნებში იყო 57%. იმ 57%-დან იყო 77% მომხრე ნატოში შესვლის. ეს ომამდე. ომის შემდეგ ცოტა სიტუაცია შეიძლება, იმიტომ კი არა რუსეთი რომ უყვართ, ან რუსეთთან ურჩევნია ჩვენ ხალხს. არა, უბრალოდ დაინახეს, რომ იქ მოძრაობა იმდენი ზიანი მოგვიტანა, რომ დაუცველი დარჩით რუსეთის წინაშე, რუსეთის აგრესიის ფონზე ფაქტურად დარჩით დაუცველი. გასაგებია, ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ფაქტურად ამოიწურა, მე მინდა დასკვნის სახით შევაჯამოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი დღევანდელი საუბარი და ბატონ გიორგის მინდა დავუსვა ასეთი კითხვა, ბატონ გიორგი, აი დასკვნა და პროგნოზი უმადური საქმეა ზოგადად, მაგრამ თქვენ რას ფიქრობთ, მაინც როგორ რამდენად ეთანხმებით იმ პოზიციას, კიდევ ერთ ასე ვთქვათ მოსაზრებას მოუშველიებს ჩვენი ექსპერტული წრეების, რომ ვანქობის დამარცხების შემდეგ ფაქტიურად ძალიან შემცირდა ისედაც მცირე პრინციპში იმედები იმისა, რომ ახლო მომავალში შეიძლება ეს კონფლიქტი მოგვარდეს, ნუ საქართველოსთვის, თბილისისთვის მისაღები პირობებით. Ну დავითანხმებოდი, რომ ცოდნოდა, რომ ანქობის პერიოდში იყო რაღაცა არნახული დინამიკა ემოხრი ურთიერთობებში, არ იყო სამწუხაროდ ასე. რა თქმა უნდა, გულდასაწყვეტია კიდევ მეორე მას შემდეგ, რაც ოქტომბერში ჩემი ეს თბილისი ღიად გამოვიდა, თქვა საომარი და მილიტარისტული რიტორიკიდან. Ну გასაგები მიზეზების გამო აქაც რა თქვა, რომ თავისი გაკვეთილი ჩაგვიტარა. გულდასაწყვეტია, რომ აი ამ პოლიტიკას სოხუმის მხრიდან არ ასევე აი ამ მიზეზების გამო, რომელსაც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ, არ მოყვა ადეკვატური პასუხი, მაგრამ ნუ მე არ ვიქნებოდი ასეთი პესიმისტი გულწრფელად რომ გითხრათ, იმიტომ რომ ნუ პრაქტიკულად შეუძლებელია აი ამ სივრცეზე, რომელსაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით ერთმანეთის გარეშე, ანუ ამას აბსოლუტურად გულწრფელად ვამბობ, ვერანაირ მართლა პერსპექტივაში მე რომ ხედავდი, პირველი ვიქნებოდი მართლა ის ხარ დაუჭერდა აფხაზეთის დამოუკიდებლობას, მაგრამ ვერანაირ პერსპექტივას მათ სახელმწიფოებრიობაში ვერ ხედავ.
ამოცანები, რომელიც დგას ჩვენ წინაშე და მათ წინაშე, შეგვიძლია ჩვენ ერთად გადავწყვიტოთ. ამიტომ გგონია, რომ გარდაუვალი იქნება მომავალში ორმხრივი ურთიერთობები და ასე შემდეგ. გასაგებია. ბატონ ალექსანდრე, რამდენი სულ 20 წამი გვაქვს და გზა ერთად ესეგი სოხუმში, ცხინვალში და თბილისში უნდა შეიქმნას ლეგიტიმური ხელისუფლება და ლეგიტიმური ხელისუფლება ნიშნავს იმას, რომ მთავარი პოლიტიკური ძალები უნდა შეთანხმდნენ და ერთად იმოქმედონ. ეს არის მთავარი ამოცანა. ანუ აფხაზეთში და ცხინვალში იუნიონისტების, სეპარატისტების და ირედენტისტების მთავრობა უნდა არსებობდეს, გაერთიანებული მთავრობა. ეს არის ერთადერთი გზა იმისი, რომ უშუალოდ მოხდეს მდგრადი განვითარება სისტემის. რამდენად ჩვენ გვაქვს პოლიტიკური კულტურა და შესაძლებლობები, ეს სხვა საკითხია, მაგრამ დემოკრატიის გზას ჩვენ არ უნდა აუხვიოთ და ის არც მე ვიძახეთ, ესა დემოკრატიის საფუძველი, ლეგიტიმური ხელისუფლება, ესა სიმდრადის უშუალოდ. გასაგებია, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ძირითადად მაინც ეხებოდა ამ ქვაბს და ამ თემის ირგვლივ, ვიტყვი რომ სანამ ის ცოცხალია, არავითარი პოსტი შეიძლება არ კონდეს, მას ექნება უზარმაზარი როლი მომავალშიც, ბევრი საკითხების მოგვარებაში. და დაიმასოვრეთ, ის აუცილებლად არ იქნება ესეთი პასუხი, როგორც ზოგიერთი ფიქრობს. პოლიტიკაში და პოსტი შეიძლება არ კონდეს, მაგრამ დიდი გავლენა ექნება ყველა პროცესში, რომელიც იქნება აფხაზეთში. ბატონ თენგიზ, ამოიწურა ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო, მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის, საინტერესო და კომპეტენტური საუბრისთვის. ჩვენი გადაცემის ბოლოს მინდა მადლობა გადაუხადო ტელემაყურებელს ყურადღებისთვის. არგუმენტების დრო დღეს ამით გემშვიდობებათ. შეხვდებით ერთმანეთს ხუთ შაბათს ტრადიციულად 21 საათსა და 21 წუთზე. კარგად ბრძანდებოდეთ.